გუგავა მოვა? აი რა გაგა. Coca-Cola Light, Coca-Cola Zero და ბოლოს ამოწყდეს ეს თვარობა. ვაუ, ძალიან მაგარი ხარ, კოცნი თირკმელებში. ამ გაჭირებულ ხალხს რო დაეხმაროთ. ნეტავ ტრაკის ნაცვლად დოლი მქონდეს, დაპატა დიპატა. სანახელი არ წაგალო თქვენს ბროწეულებთან ერთად. უცებ. სასახლის ხელსო. ბუკნისტების კუთხეში დუყუდუყუ ვიდეოდა. ხელახში აი დასაფლავების მერე მადამ ეხსნება. ის ცნობილი ფრაზა რო არის გუდ გონთხართა. გოგო და თუნარ მოვიდეს, ანუ მე მივწერი არ მიპასუხა და ანუ სერ მოვიდეს ჩვენთან პარტნიორზე. მოგესალმებით ძვირფასო ტელე და რადიო მსმენელებო, ეთერშია პოდკასტი ეკლექტიკა. მე თაკომ გადავწყვეტეთ რომ ამჯერად დავაგემოვნოთ ნატურალური წვენი, რომელსაც ქვია ჯორჯიას ნატურალ. და რომელიც არ შეიცავს გლუტენს, კაზეინს, ცხიმს, გმოს, სტაბილიზატორებს, შეიცავდა სვავთ. შაქარს, კონსერვატებს, საღებავებს, არომატიზატორებს და წყალს. ანუ ძალიან ის არის. ძალიან ნატურალური და თაკოსი არის ბროწეული და მე რა თქმა უნდა გამომეთხარა რაღაცა ისეთი რაც გასიჯული ცხოვრებაში არ მაგ და არც ვიცი რა არსებობს და ეს არის ვარდისფერი გუავა. გაგიმარჯოს პატალა. აი, ცოცხალი ბროწეული რო გამოწურვა ზუსტად ის წვენია. ვაიმე. ხო შეიძლება რომ 12 ლარს რო ვიხდე ესეთ პატარა წვენში რაღაც კარგი იყოს. არ ვარგა? ძალიან ცუდი არა, უბრალოდ ნაცნობი გემო არ აქვს და რაღაცნაირია. გუავები ვინ არის? გუგავა მოვა? არ ვიცი ხო. ისე ცუდი არ არის, მაგრამ ძალიან ძვირი ღირს რა. მაგრამ იმაზე იაფერებს ვიდრე იმ ქალბატონებთან ქუჩაში რო ფრეშ წვენს წურავენ 25 ლარად. ის ვიდეო ნახე? ქალი რო ეძახის. როგორ არ ვნახე ამას. იცი რა ვაიბი აქვს? Coca-Cola Light, Coca-Cola Zero და ბოლოს ამოწყდეს ეს თვარობა თუ რაღაცა. მე ჩემთვის იმასთან ასოცირდება. რატომ მოვიდა ბიძინა ივანიშვილის პოლიტიკაში? ამ გაჭირებულ ხალხს რო დაეხმაროს და მე რა კვდება სიცილით. ისე მედის ამ ქვეყნის საქმე რომ ყველა დაიჭირეს და ქალბატონი ფრთხილად იყავით. მე ძალიან გულშემატკივრობდა ვენაც ვარეთ თქვენ სიმართლეს, მაგრამ სანახელი არ წაგალო თქვენს ბროწეულებთან ერთად. უკვე წასაში ამ ქალაქში გადაადგილებაც კი. იმიტომ რომ რა ვიცი, ყველა დაიჭირეს და ბოლოს დაიჭირეს, ბოლოს არა. ბოლო როდის იქნება, როდის ამას ვწერ და როდის ეს პოდკასტი გავა, მაგის მერე კიდე რამდენს ბოლო და უკანა გვაკმაროს ხოცნებამ. აი მართლაც საგიჟეთი იყო განსაკუთრებით ორშაბათი იყო მგონი ორშაბათ საღამოს წიბახას ოჯახი რო დაიჭირეს, ანუ ოჯახში გულისხმობ მართლა ოჯახს, ცოლს, ორ შვილს და დანარჩენი შვილები ვინც იქ არიყვნენ დაურეკეს და თქვენ დაბარებული ხართ და ცოლის დაც. წიბახა ვინც არის ძალიან სოფელი ფოტოგრაფი, რომელიც ემზადებოდა გამოფენისთვის და ასე შეაგეს. ხო რა ვიცი, წიბახა მეგონი ყველა მიცეს, იმიტომ რომ თანამედროვე ფოტოგრაფიაში დიდი სიტყვა აქვს ნათქვამი და ვინმე თუ დიდი სიტყვა თქვა ხელოვნებაში ან კულტურაში ყველას მიადგნენ და რა თქმა უნდა მათ შორის იყო წიბახაც. მე ჩემი საყვარელი რატოა, მაგრამ ძალიან ნერვიულობ პირიქით აფგანსადი გოუზე, რომელიც არის აზერბაიჯანელი ჟურნალისტი და რომელსაც ამჯერად კიდევ დაემატა ჯარიმა და ჯამში აქვს კაც გადასახდელი 275,000 ლარი. ასე გიჟი არის. ეს ახლა გამოვიდა ციხიდან, იმიტომ რომ მისჯელი ქონდა გზის გადაკეტვას ედავებოდნენ მასთან, თუმცა ჟურნალისტია და დადის აქციებზე და იღებს და აშუქებს და რა ვიცი ახლა როგორ უნდა გადაეკეტა გზა. მაგრამ როგორც ჩანს, როგორც ნინა კაკაბაძე დაიჭირეს და მე გამოუშვეს ძალიან მალე, იმიტომ რომ ვერ გაუძლეს მის ტემპერამენტს, მე მგონი, იმიტომ რომ უკითხავდა ლექსებს დარწმუნებული ვარ და არ უნდა ჭეშმარიტ გზაზე დადგომა და გამოუშვეს. ხო გახსოვთ მიშა რო იწახდა ყველანი ციხეშიო. მაშინ ზუსტად ალბათ ვერ ხვდებოდით რას ნიშნავდა ეს სიტყვა შეთანხმება და შეიძლება იმ წუთას თვითონაც ვერ ხვდებოდა. ათარა უცნაური კლასტერებს კლავენ კი არა კრავენ. ქალბატონი აზა 76 თუ 72 წლის დევნილი ჟურნალისტი ნინია კაკაბაძე, აზერბაიჯანელი ჟურნალისტი, რომელიც თავის ქვეყანაში რეპრესირებულია აფგან სადიგობით, რა ვიცი, ანუ საერთოდ არაფერ კავშირში არ არიან ერთმანეთთან, აი ყველას ეხება ეს ბოროტის აცეცები ამ ქვეყანაში. სხვა შორის მათაც ვინც საერთოდ არ ფშურში ამ ყველაფერთან. და ეს დაკავებები ძირითადად თავისუფლების მეტროსთან ხო ხდება ხოლმე ის. ადრე რომ ლეზგინკას ეკვლევდნენ, დაწყურვილი ადგილია დედაცვისო, უნდა გადავიტანოთ. იქნებ ვინოს გამოვალოცინოთ ეს ადგილი. ნამდვილად. საპატრიარქო სადაა. ხან ლეზგინკას ცეკვავდნენ, ხან იქ ბუკნისტების კუთხეში დუყუდუყუ ვიდეოდა ფეხბურთის დროს და ხან გვიჭერენ პირბადის გამო. ძალიან ცინიკურია ეს ყველაფერი, აი ქალბატონი აზავახსენეთ, რომელიც დააკავეს და
პირველად რო სიტყვერი გაფრთხილებით ჩამოიფარგლენ ხო მოახდინეს პირბადის კონფისკაცია და ამჯერად ჯიბიდან ამოუღეს 2 ლარი და 55 თეთრი, რომელთაც საბოლოოდ გადატრიალებას აწყობდა. არა, არ ვიცი რას. ოღონდ ამჯერად დააკავეს და ერთი დღე მიუსაჯეს, ანუ მეტი მტერი ამ ქვეყანაში ვერავინ ვერ იპოვეს და კაპიტონიაზა თან შიმშილობდა, შრალი შიმშილობა ქონდა, წყალსაც არ სვამდა და არ ვიცი ახლა მაგასაკის ადამიანისთვის ერთი დღეც მაგრამ შეიძლება მისი ცხოვრების ნაწილი იყოს ისედაც, იმიტომ რომ ქვეყანაში ძალიან ბევრისთვის არის დევნილებმა და რავი შიმშილობაზე, რავი რანაირი სათქმელი, მაგრამ იმუნიტეტიც კი აქვს გამოშვებული და ამჯერ მაგაზე ქოცები ნახზად არ ინერვიულებდნენ, ახლა ქალბატონი ასე რომ შიმშილობდა. დარწმუნებული ვარ, პარლამენტთან ეხლა შიმშილობს რამდენიმე ადამიანი, მაგრამ ვის ახსოვს? ერთი საკითხი რომ ყველა საკავებენ და მეორე საკითხი კიდე ეს დაკავებული ადამიანები სად გადაყავთ და იქ სადაც გადაყავთ რა პირობებში ამყოფებენ. აუ პირობები რა ვიცი, ცოტა ხმამაღალი ნათქვამი არის, ელემენტარულ პირობებზეა საუბარი, რომ ადამიანი ხერხემლის პრობლემებით რომ არის, არ დააწუნო ქვაზე და აგურზე და რაღაც მსგავსზე, მაგალითად როგორც ანასტასიას შემთხვევაში იყო. ხო, ზინოვკინას ამბავმა მართლა ნინო დათაშურის მერე არ მეგონა რომ ეს სწრაფად კიდე რაღაცა ესე დაგვარტყავდა. კიდე მე მის წერილი გამომიგზავნაო ანასტასიამ ციხიდანო და ჯერ ვერ ხსნი ვუტრიალებო და ძალიან მძიმე არის თვითონ რო იცის რა პირობებში იყო რა 4 თვის განმავლობაში ცოტა მეტი მე მგონი და ეს ქალიც ანასტასიაც უკვე გაცილებით დიდი ხანია არის დაკავებული, იმიტომ რომ დეკემბერში დაკავეს თუ სწორედ მახსოვს ქმართან ერთად სახლში მიმავალი თუ სახლიდან გამომავალი აიყვანეს და წამლის ამბავზე არის დაჭერილი და 8 წელი აქვს მისჭილი. და მხოლოდ იმიტომ რომ რუსეთშიც იმას აპროტესტებდა, რასაც ჩვენთან ერთად რუსთაველზე და უბრალოდ ვერ მოასწრო ევროპაში წასვლა, იმიტომ რომ მართლა პირებდა რომ წასულიყო და შვილის ყოლა უნდოდა და ეძებდა ქვეყანას, სადაც მშვიდად შეძლებდა ბავშვის აღზრდას. სამწუხაროა რომ საქართველოს არ აღმოჩნდა ეგ ქვეყანა, სადაც მაგას შეძლებდა, მაგრამ სამწუხარო კიდევ ერთი ფაქტია, რომ არ ვერც გაასწრო აქედან და მისი მდგომარეობა ყოველდღე მძიმდება. წესით ეს პოდკასტი რო გავა უკვე სახალხო დამცველს ერთგურიანი ჯაჯგურის მერე მონახულებული უნდა ყავდეს ეს ადამიანი და წესით მისი პირობები გამოსწორებული აქამდეც უნდა ყოფილიყო, მაგრამ იმედი ვიქონიათ რომ მომავალში მაინც რაღაც შეიცვლება, იმიტომ რომ ციხეში არანაირი რესურსი არ არსებობს რომ დაეხმარონ, იმიტომ რომ წელის და ხერხემლის პრობლემა აქვს და ძალიან დიდი ტკივილები აქვს. რამდენჯერმე გაითიშა კიდევაც გონება დაკარგა. თან მარტო არის საკანში, თან ქართული ენაც არ ესმის და აი სრულ სიბნელეში მგონი ადამიანი თუ შეიძლება წარმოიდგინო, ალბათ ეს არის როცა არ გესმის არაფერი, რას ლაპარაკობენ შესირგვლივ და არ მგონია რომ ეხლა ისე ქცეოდნენ რომ ასე შემდეგ და მეორე რომ ამ ტკივილების გამო ესე იტანჯები ის ამბავი ალბათ ყველა მიცით რომ ყვიროდა ტკივილისგან და ეგთანმა რომ რაღაც საფენი მიუგდო, იმიტომ რომ ტუალეტამდეც ვერ მიდიოდა. და 12 საათის განმავლობაში უბრალოდ გაშიშებული ეგდო იადაგზე. ეგ არის ადამიანობა და მე ყველას კარგად ახსოვს 2012 წელს მთელი ამბავი იმის გამო მოხდა, რომ ციხეში აწამებდნენ პატიმრებს. ნუ ეს ცოცხები გასაგებია, რომ დადგმული იყო და გაბუქებული და მაგაზე ვინც დადგა მაგაზე თვითონ ლაპარაკობს, რომ კიო ჩემით დავდე ის ცოცხი და მივაყუდე კადრში, მაგრამ ნუ რა თქმა უნდა ეს რატომღაც ყველამ დაივიწყა, რომ რითი მოვიდა ეს ხელისუფლება თუმცა ეგ იმას არაბათილებს რომ იქ გაუპატიურების შემთხვევებიც იყო და წამების იყო ძალადობის ანუ რეალურ ფაქტი იყო რომ იქ ციხეში ძალადობის ფაქტები იყო ხდება უბრალოდ ფორმებია სხვადასხვა ხო და ის თუ იყო ეგეც არ ვიცით არის თუ არა სხვადასხვა ხო და ის თუ იყო მაგალითი უბრალოდ მიზეზი იმისთვის რომ ხელისუფლება შეცვლილიყო და ხალხი ქუჩაში გამოსულიყო და ეს ცვლილება მოხდარიყო ქვეყანაში ეს ანუ რატო არის ნაკლები დანაშაული როცა ადამიანებს აწამებენ არ ვიცი ხა ვინმეს რამის ტკივილი თუ გაგიცე კბილის ტკივილზე მე მარტო მაგის გამოხვდები ცუდად ანასტასია ზინოვკინას ამბავი კიდე იმით განსხვავდება რომ ზუსტად იგივე ბრალდებით იჯდა ციხეში ნიკა კაცია და გიორგი ახობაძეც უბრალოდ გიორგი ახობაძის და ნიკა კაცის შემთხვევაში გამამართლებელი განაჩენი გამოიტანეს იმიტომ რომ ეს ხო ვიცით რომ დადგმული სპექტაკლი იყო ჩადებიან ყველაფრიანად და უბრალოდ ბრჭყალებში ჩვენ და სასიკეთოდ რა თქმა უნდა, მაგრამ მაინც შინაარსობრივად ასე გამოდის რომ გადმოგვიგდეს ორი პატიმარი რომ გაათავისუფლეს, იმიტომ რომ ძალიან შეკერილი იყო მთელი საქმე და ზუსტად იგივე ხდება ანასტასიას და მისი მეუღლის შემთხვევაშიც, როგორც ანტონ ჩეჩინის შემთხვევაში. უბრალოდ მათ არ უშვებენ, იმიტომ რომ რუსეთის მოქალაქეები არიან და ეს პირდაპირ დაკვეთა იყო რუსეთისგან, იმიტომ რომ რუსეთში ეს სამივე ადამიანი აპროტესტებდა პუტინის რეჟიმს და პუტინმა იძია თავის ხელით შური ამ ადამიანებზე, ოღონდ ივანიშვილის ხელისუფლების დახმარებით
ესეც ძალიან მარტივად ნათლად ასახავს იმას, რომ ერთი და იგივეა ფაქტობრივად და თან ეს რუსეთს რო მივისწრაფვით ყველაფერში რო გვინდა რომ გავდეთ თუ რაღაცა ჯანდაბა, მისიც აღსანიშნავია რომ აი ეს ოჯახური ღირებულებები და ტრადიციები რომელსაც მისდევენ ახლა ხანს მაგალითად რუსეთში ამ ოჯახური ღირებულებების სააგენტოს თუ რაღაც სამსახურის უფროსი ქალი უფროსი დააკავეს ბრალდებით რომ გამოიჭრეს რომ ბავშვებით ვაჭრობდა. ხო და რაღაცებს გვახსენებს მე მგონი აქაც ვინც ოჯახურ ღირებულებებს იცავს ყველაზე ხშირად შეინიშნება სწორედ ამ ოჯახური ღირებულებების გაუფასურებაში. ხშირად შემთხვევაში სწორედ ეგენი აპელირებენ მაგ თემით, რომლებიც თავად არიან შემჩნეულები ამ ღირებულებების შეურაცხყოფაში და წაბილტვაში და რა ვიცი საყვარლებზე ვიცით ინფორმაცია ცოლს ცემს და რაღაც სიგიჟეები ბავშვთან როგორ იქცევა და ასე შემდეგ. მაგალითად ქართული ოცნების მხარდაჭერი გულმხურბალ ესეთ ირაკლი დღებუაძის მყვარებელი და ასე შემდეგ. წერა-კითხვის უცოდინარი, წერა-კითხვის გამავრცელებელ საზოგადოებას ძალიან აცდენილი და ასე შემდეგ. ისა რა ქვია, გიორგი კერდა, ლორენა მასხულია, რომელიც გადავიდა დუბაიში, ლიდერტები წერდა, ეს ჩემი ინფორმაცია არ არის, ქმართან ერთად. და ეს ადამიანები გვიკითხავენ მორალს და როგორც ერთმა ბრძენმა თქვა, ბოზები გვიკითხავენ მორალს. ოღონდ ეგეც არ იყო ბრძენი როგორც მახსოვს. ზოგადად აი გიორგი მასხულიაზე მე მგონი ალალი იყო რაც უკეთებია მავას მის წინააღმდეგ არა ნამდვილად ეგრე იყო იმიტომ რომ აი ესეთი ფარისეველი ადამიანი როგორ შეიძლება ანუ ის უბრალოდ ფარისეველი რა ანუ ადამიანი რაც ვარ და ვიღაც რო შეურაცხყოფას მაყენებს მაგის გამო როგორიც ვარ და ისევ მაგას რო ვუძვრები ვერ ხვდები ეს რა რამდენ პარადოქსია ჩვეულებრივად, აი ყველაზე უცნაურია. აი გებუაძეს ერთი ცოტა იყოს და მიკვირდა იმას რა ქვია, პალესტინას რო ქვიარები ასაპორტებდნენ ძალიან გულმხურვალი და მეორე მიკვირს ქართულ ოცნებას რო ქვიარები ასაპორტებენ ხოლმე ძალიან უცნაურია, მაგრამ აი გიორგი მასხულია ქვიარი არ არის, იმიტომ რომ ქვიარობა არის სტატუსი და რაღაცა ინდივიდუალური შეგრძნების დონეზე უნდა იყოს ქვიარი რა და ქვიარი კი არა, სანამ ხალი იქნები ან სანამ კაცი იქნები, ჯერ ადამიანი უნდა იყოს ჩემი ასეთ პირველ რიგში და რო იცი რომ შენ ადამიანებს ქვეყნიდან დევნიან და თვითონაც რო ითხოვ ბელგიაში თავშესაფარს რო ოღონდ მიიღო თუ რაღაცა ჯანდაბაში რო ხარ უნდა იცოდეს რატო ხდება და რატო გიწევს თუ რაღაც პრივილეგირებული გონია თავი თუ რომელიმე სამთავრობო ნაშა გახდები თუ რისი პერსპექტივა გაგვეღება აი რაღაც ეგეთი ვაიბები დავინახე იმიტომ რომ ანუ მიცახდა რომ ირაკლი გებუაძე არის ნამდვილი მამაკაცი და ვიღაც ქალმა მზია მაღლებელზე იძახის ლორენა გვარდა მოუწყდა რომ აი ვიღაც ქალმა როგორ გაბედა და პოლიციელ სახეში ხელი გაარტყა და ირაკლი არის ნამდვილი ქართველი ვაჟკაცი რომელიც იცავდა რას იცავდა აღარ მახსოვს რასაც იცავდა რომ კიდე კალაძე არის ნამდვილი მამაკაცი და ანუ თელ სამ სისტემაზე საუბრობდა რომელიც იძახის რომ ქალი ქალია და კაცი კაცია და ანუ პარადოქსებით თავზე ქვეყანა მაგრამ ოჯახურ სიწმინდეებს რო დაუბრუნდეთ და რუსეთთან ჩვენს კავშირს სად იყო ეს ქალბატონი არ ვიცი ბავშვებით რო ვაჭრობდა რომ რუსეთთან პარალელზე მინდა ვთქვა რომ ფასაძე რო აქ ოჯახური სიწმინდის დაღირებულებების კონფერენციებს აწყობდა ჯერ კიდევ 2016 წელს. ის ცნობილი ფრაზა რო არის გულდგონთხართა მაგ კონფერენციიდან არის სხვათა შორის იქ რაღაცაზე ელაპარაკობდა და ისე მისი საყვარელი გულდგონთხართა ჯოკერჯიდან მახსოვს ისე რო არსებობდა ეს სპორელო და აღარ მახსოვდა. მე მაგისგან გავიგე პირველად აი ხლართა თვითონაც დავხლა და ჩვენც. ასა. თხემდი არ ვიცი რას ნიშნავს, მაგრამ ამის ანუ ეგ კაციც კაცი პირველი მაგალითი იყო იმისა, რომ რაღაცა რუსეთთან იყო დაკავშირებული და თუ ამ ქრისტიანობაზე ეკლესიებს ვაშენებთ, ბევრი შვილები მყავს, ოჯახი ჩემთვის წმინდა და რაღაც მაგ მესიჯს ატარებდა და იმ კონფერენციაზეც ვიღაც რუსი სპიკერები ყავდა ჩამოყვანილი და რა ვიცი, საოცრებებს იწახდა. ხო, მაგ კაცი ვაჭრობა ხსენდა, ვაჭრობაზე რატომღაც ბოლო პერიოდში, მანამდე არასდროს, მაგრამ ბოლო პერიოდში სულ მახსენდება საპატრიარქო და კარგად იცით თქვენ როგორ ეჭხირებოდა ქართულ ოცნებას არქიმანდრიტ დოროთე ყურაშვილი თვალში და მათ შორის საპატრიარქოც ეჭხირებოდა, იმიტომ რომ მათთან შედარებით რამინათელი თუ გამოჩნდება, ისიც ხაუცილებლად ბნელმა უნდა მოიცვას და რა თქმა უნდა, ქართულ ოცნებასთან კორელაციით ჩამოაქვეითეს არქიმანდრიტ დოროთე ყურაშვილი თავის სტატუსიდან სანაცვლოდ ვაჭრობაზე, იმიტომ გამახსენდა ეს ყველაფერი, რომ ქართულმა ოცნებამ საპატრიარქოს ერთლარად გადასცა მიწა და შენობა დიდძალი ქონება მარტვილსა და თიანეთში და ესე მშვენივრად ხელი ხელს დავაგდნენ. ყველა ლაგდება და ეს ქვეყანების დალაგდება ძალიან მეინტერესებს. ხო, ჩვენ მოვესწროთ ოღონდ მეტი არაფერი აღარ მინდა. მე დიდი იმედი აღარ მექნა. დალაგებაზე გამახსენდა და რა ირია ბილი ბობი ბრაუნსა და იმ კაჩორის? ვაიმე ხო, ახალი სეზონი გამოდის, უცნაური ამბების. შენ არ ვიცი რამდენად გიყვარს. ძალიან გიყვარს. რა თუ არ იცი? ერთი რო გამოვა და რო დამთავრდება სეზონი, რაღაც special
პოდკასტიც მივუძღვნათ, იმიტომ რომ ბევრი არის. მე ძალიან მიყვარს. 10 წელი თითქმის, ანუ 16-ში გამოვიდა და 25 წელია და ალბათ იქით წელს გადავაცოდა. და აი 10 წელი გადის და ეს ბავშვი ჩვენს თვალწინ გაიზარდა პირდაპირ გაგებით უკვე თავისი შვილი ყავს. ხო, თა როგორი ტრანსფორმაცია განიცა და ვიზუალური რაღაცა სხვანაირი ვაიბები ქონდა და უცებ პრინცესა რო გახდა ძალიან მოწონს. გაიზარდა და ხოთშორს ეგ ძალიან მტკივნეული იყო საბოლოოდ. ო, მარტო გაიზარდა ეს ბიჭები ისევ იგივე ასაკის არიან. არა, გაიზარდნენ. ხა მე აღარ გავაკეთებ ამაზე აქცენტს, მაგრამ ისინიც გაიზარდნენ ჩვენ კარგო. ხო და 10 წელი ძალიან დიდი დრო არის და მან ბავშვი იყო და ეხლა ხალი არის. რომელია შენ საყვარელი პერსონაჟი? აუსახელი რომ დამოვიწყდა. კბილი რო არ აქვს. ხუჭუჭა. ეს ბიჭი გირდები, მაგრამ მე ორი ანუ სამეულში ნამდვილად შედის, მაგრამ ჩემი საყვარელი პერსონაჟები არის ის რიჟა გოგო მომწონს, ბილიზე მეტად მომწონს ის რიჟა გოგო, 11-ზე მეტად და ის ფერატკანიანი აფროამერიკელი გოგო მომწონს, იმის და ხო გირდები, სლეი, აი ეგ არის number 1. ხო, მაგრამ მე საყვარელია თანჭკუიანია თან რაც. თან მეგონი ამ სეზონზე კიდე უფრო წინ წამოწევენ მაგ გოგოს რაც ტრეილერში ეგრე ჩანდა. ხო, არ ვიცი, ტრეილერში ბევრი რამე ტრეილერში ისმოდა ესეთ რაღაცა რომ ეხლა ისეთი გაჭედილები ვართ რომ არის შეიძლება იმედი დავკარგოთ და რაღაც ჩემი ცხოვრება გამახსენდა. პატარა ვეკნა ჩვენს ყავს. ეგ სეზონი წინა სეზონი როგორ ჩაის გოგო რო ჰაერში გაიჭედა, ეგ იყო ხო და მორჩა. არ გაიჭედა, ძვლებში იყო დამტვრეული და საუნდტროფში იყო და უბრალოდ ვეკნა გამოვიდა აქეთ. ჰაერში აღარ იყო? არა, სად არ იყო. მახსოვს რომ მან გაწყდა სეზონი. შენთვის შეიძლება გაწყდა, მაგრამ ჩვენ ზეცაზე რომ წითელი ვეკნები დავინახეთ, ჩვენთვის მან გაწყდა. მე სხვა შორის ცუდი მაქვს, ძალიან ცუდი მაქვს, სერია ცუდიც არ ქვია ამას. და რაღაც სეზონი რო გამოდის ხოლმე, წინა ორ სერიას უეჭველი ვუყურებ, რომ გავიხსენო. ზოგადად მეც, მაგრამ ეხა ის ძალიან ისეთი ხოლმე შთამბეჭდავი რაც არის და რაც ძალიან მაინტერესებს, ალბათ თავისებურად მაინც მამახსოვრდება ხოლმე და ეგრე დამთავრდა, რომ ის რეალურ მეორე სამყაროშიც გადმოვიდა რა და აქედან იწყება. ძალიან გემოვნებიანი სერიალი. თავიდან ის მონსტრები რო ის ბავშვს რო ეჩვენებოდა რაღაც ღრუბლის თუ რაღაცის ფორმები, ეგ ცოტა ფანი იყო რა, მაგის მერე უკეთესი გახდა ჩემი აზრით, თორე თავიდან არ იყო ჰორორი და ეხა ჰორორიცაა. ჩემთვის საკმარისი ჰორორი არის ნამდვილად, იმიტომ რომ ძალიან ისეთებს ვერ უყურებ და თან უნდა გავერთო და თან მაგის მთელი მუღამი ის არის ძალიან ბავშვების ურთიერთობა და რა ვიცი ერთმანეთი როგორ უყვარს და საერთოდ მტრის წინააღმდეგ როგორ იბრძვიან და რო არავინ არ უსმენს კიდე ბავშვებს, რომლებმაც ხშირ შემთხვევაში უფრო მეტი იციან ვიდრე ყველა უფროსი. აი, ხა ეგეთ რაღაც რო გითხრა შუმა დაიჯერე. იმ კალმა დაიჯერა. კედლის იქით ელაპარაკებოდა თავის შულს. ეგ ის მერე რაც კედლის იქით მაგრამ მე ხალხს არ ეკონდა ჯობთელი. ხო, და ბილი ბობი ბრაუნმა რაო? ბილი ბობი ბრაუნ, ეგ არის ჭორი, ჯერ როგორც ვთქვი, თვითონ მხარებს არ დაუდასტურებია. თუმცა მართალი ის ფაქტია, რომ იმ კაცს ამძიმე ხასიათი აქვს. მაგდენი არ ვიცი. თულად ახლა როგორც მამას კი ბატონო, მაგრამ არა, წავიკითხე. რომ ზოგადად მძიმე ხასიათის ადამიანია და სტაფსაც ცოტა უხეშად ექცევა და მაშინ ხო შეიძლება რომ რაღაც ზედმეტი მოუვიდა ბილისთან და ამიტომ უჩივს. ყუას მასწავლითაო და იჩივა. ხო, სექსუალურ ურდალდობაზე არ იყოს რაღაცა ფიზიკურ შეგვეწყობაც არ ეწერა, ალბათ რაღაცა ესეთი საერთოდ დასცინა ან რაღაცა გაიგეთი რა. ბულინგი და ბულინგი ეწერა. რაც დაუგთა, მაგრამ ჯერჯერობით არ დაუდასტურებია. თან ეს რომ სეზონის დასაწყისში უჩივლა ჰაიპისთვის, ტყილა არავის არ უჩივლებს, იმიტომ რომ ცილის წამება ისჭება და მე აშკარად უკან დაუბრუნდება და მაგრამ შეიძლება არც უჩივლია. და ჰაიპისთვის გამოაგდეს ეგ. კი, ვიღაცა მოიგონა და ჩვენ ამდენს ვლაპარაკობთ მაგაზე, მაგრამ ძალიან ერთი სული მაქვს, როდის დაიდება პირველი სერია, ორი ნაწილად იყოფა, მეგობრებო, რა თქმა უნდა, გაგვამწარონ. ნოემბერში 26-ში თუ არ სწორად მახსოვს და მე შობას დაიდება კიდევ მეორე ნაწილი. მაგარი საშობაო სერიალია. მე ადამიანებს საშობაოდ 25 დეკემბერს, კი არა და 24 25 დეკემბერს. სადაც როცა ცივილიზებული სამყარო აღნიშნავს შობას, აქვთ დრო იმისთვის, რომ შვიდად დაჯდნენ. და უყურონ ჰარი პოტერს მარტო სახლში 1, მარტო სახლში 2, გრინჩი. არ არის ეგ საშობაო სერიალი ხა აღიარე. აი მან არ არის. არ მგონია ხა შობასთან დაკავშირებული. შეიძლება იცი რა სპეციალის კონტენტ 25-ში. არ აქვს მნიშვნელობა. მორთავენ ვეგნაის გრინჩის ბოს პრემიერები ესე ემთხვევა ხოლმე ლევან. იქნება არ უნდა რომ იქით იმაში გადავიდნენ იქით წელში და მაგით. მაგრამ მგონია მე საერთოდ მეზიზღება, აი ხო ის დამონტაჟებული და გაკეთებულია. მიაყოლე რა, რას მალოძინებ ორ ნაწილად ანუ. ეგეც მარკეტინგული ხრიკია. გამოცდას მიწყობენ. მარკეტინგული არ ვიცი, მაგრამ ლევან თუ შენ ვერ იმახსოვრებ და მე იმასაც ხელო და უყურე და მაგას ენერვიულ. არა, იმ წინა ნაწილს საერთოდ არ ვუყურებ, მაგრამ მე დავსპოილერდები. ეხა ჰელოვინი რო იყო, იმას რო ქვია, პერის ჰილტონი რომელიღაც წვეულებაზე ან ფოტოსთვის ან არ ვიცი რისთვის, იცო ბრიტნი იყო რა.
და ბრიტნის ამ ბრიტნის დასცინა? არა პირიქით და საფორთად ჩემი აზრით, იმიტომ რომ მაგისმა ქმარმა ბრიტნის ყოფილმა ქმარმა რომელმაც მთელი თავისი ცხოვრება ამ ქალზე ააგო, ოღონდ ისე რომ ნახვის სურვილი არ აქვს და ბავშვებს არ ნახებდა ადრე, როცა ბრიტნის ჰქონდა რაღაც პრობლემები. ეხლა დაწერა მემუარები. ჩემმა მეგობარმა მითხრა, რომ ერთი ბავშვი 18 წლის გახდა და ეს მეურვეობის საკითხი ჩაიხსნა რა, ფულს უხდი და ძალიან დიდ ფულს უხდი და მამას, იმიტომ რომ ის იყო მეურვე და ეგ ფული შემოაკლდა და ეხლა გაწყვიტა რომ გაიხსენოს წარსული და ბრიტნისთან თავისი ურთიერთობა. ანუ ვინც ამ გოგოს ირგვლივ გაიარა, გამოიარა, მამა, ძიძა, ვინცაც ერთხელ წყალი მიუწოდებია, ყველა მემუარები დაწერა და ყველა უკეთესად იცის რანერი არის ბრიტნი. და მეწოდება მაგის გამო და მეწოდებათან ძალიან მიყვარს პოპ კულტურის 2000-იანების დივა და მე თვითონ რომ დაწერა წიგნი 2 წლის წინ თუ არ ვცდები რომ გამოვიდა, რა თქმა უნდა წიგნი არ წამიკითხავს, ხა რა თქმა უნდა არ ვიცი რა სიტყვა, მაგრამ წიგნი არ წამიკითხავს, მაგრამ შინაარსი და ინტერვიუებს რასაც გავეცანი, მართლა საშინელება იყო, იმიტომ რომ მამამისი რასაც უკეთებდა იმ წლების განმავლობაში, როცა ჩვენ ვიძახდით, რომ რაღაცა ჩამქრალი არის და ისეთი პოპ-ვარსკვლავი აღარ არის, როგორიც იყო, თუმცა ადამიანი იტანჯება და რანაირად იქნებოდა ძალით კონცერტზე, რომ გიბრძანებენ რომ უნდა წახვიდე გეგონება ის ხარ აქვე მოკოქილი რობოტი. და მაგაში რო ცხოვრობ წლების განმავლობაში, იმიტომ რომ თურმე მამა შენმა უკეთესად იცის რა იქნება შენთვის კარგი და რატომღაც ამერიკულმა სასამართლო სისტემამაც ესე გადაწყვიტა, მაგრამ რეალურად ეგრე არ აღმოჩნდა, იმიტომ რომ ეს ქალი უფრო მძიმედ იყო ვიდრე მანამდე. ან ვიდრე მანამდე თუ არა, ამას ნამდვილად არ უშველია მაგისთვის. წარმატებები ბრიტნის, რომელსაც აღარ უნდა რომ მოდესმე რამე პოპულარობთან და მუსიკასთან და რამე მსგავსთან ასოცირდებოდეს და იმ საოცარი კადრით TikTok-ებს იღებს. ჩემი აზრით დაბრუნდება რაღაც პერიოდის მანე. ანუ იმდენად დიდი ტრავმა აქვს მაგ შოუ ბიზნესის და მაგ კულტურიდან, რომ ალბათ არა. ერთი მაგას და მეორე ნუცა ბუზალაძეს. არ შემიძლია რუცას გარეშე ვერ დავამთავრებდი ამ პოდკასტს, მაგრამ გადავიდეთ სტუმარზე, იმიტომ რომ ერთ სული მაქვს, რომ ცოტათი ესეთი დაგმუხტოს მხიარული ენერგიებით. გენეთალე. გაკოცე. დაგმუხტავში. სამშობლო დავიწყოთ? წავიდა. როგორც ხედავთ, ჩვენი უსტარული სტუდიის სტუმარია, იუმორისტი და ინფლუენსერი და ფაქტორიების მსახიობი დათუნა ტატულაშვილი. კაი პურის ჭამელი დათუნა ტატ. პურის ჭამაზე ცოტა ხანში მოგადგებით. მიცოდინებდი ჭამაში. კარგად, მადლობა მოწვევისთვის. გაკვირდებით შორიდან სულ გიყურებთ, გილაიქებთ ხოლმე ვიდეოებს. და შენ ვიდეოებზე ვერთობი ხოლმე ვიცინი ხანდახან ვიძაბები. არ აღმოჩნდეს. რო არ აღმოჩნდა იმაში? რომ არ აღმოჩნდა რაღაც გაუგებრობაში, არა. ვერ გაბედა. ჩაწყობით არის და ნაცნობებს არ ვიმეტებ. ამას პატრონი ყავს. ხო, პოდკასტზე გვალაიქებ ხოლმე, იმიტომ რომ მე არ მომსვლი არც ერთხელ და როგორ არა შევიდე ხა TikTok-ზე ხო? გიყურე. წესებს აგესნი ძალიან მარტივად გადავუაროთ. 10 კითხვა არის შიგნით. თუ გიყურებ პრინციპში წესები იცი, ამიტომ პირდაპირ დავიწყოთ. გამოცდა. 10 კითხვა შიგნით, 5 მე დავწერე, 5 თაკომ ერთმანეთის კითხვებში არ ჩავრულოთ, არ ვიცი, მაგრამ მობუდა და მე რა შემოქმედება ჩავდე. ნამდვილად. მე რამდენი კუილი. და შეგიძლია ორი დაარეჯექტო. თუ არ დაარეჯექტე, ბოლოს ავტომატურად გამოტოვებ, რომელიც შეიძლება გენიალური იყოს. არ მიყვარს დაარეჯექტება. მე ძალიან მიყვარს. დაიწყე. მე ხო, თუ არ გიყვარს, ნახოთ. ვინ გაგაქეზა რომ TikTok-ი გაგეკეთებინა? ვინ გამაქეზა? არავის არ გაუქეზები ვარ. ზოგადად ბავშვობიდან მიყვარს ვიდეოების გადაღება. სულ ვიღებდი ხოლმე TikTok-ი კი არა, საერთოდ Facebook-ი არ იყო მგონი, მაგას მე რო ვიღებდი ვიდეოებს და რითი? იცი რა შვებოდი? YouTube-ზე რაღაც სიმღერა რაც მომწონდა, პირს ვაყოლებდი ხოლმე. ოღონდ რაღაცა ისეთი მიმიკური გამომეტყველებით და რაღაცა თეატრალური მიდგომით ვიღებდი ხოლმე ვიდეოებს და დედაჩემს და ქონდა ხოლმე სამსახურში და თავის თანამშრომლებს ანახებდა და ნიჭიერიშვილი ვიყო. და TikTok-ს რაც შეეხება, იმათ მარაო. აბა მაკებდნენ და მაკდებდნენ. ხო და რაც შეეხება TikTok-ს, როგორც ყველა COVID-ის დროს დავიწყეთ TikTok-ი, იყო პერიოდი რომ გავჩერდი. არავის უბიძგებია რომ დამეწყო. ჩემმა მეგობარმა დადო თავის TikTok არხზე და რომ გავარდა და ბევრი მოწონება ქონდა, მეც მოვედი მაგის მუღამზე რომ მეც უნდა გავაკეთო არხი. პირველი ვიდეო რომელიც გაგივარდა? პირველი ვიდეო რომელიც გამივარდა, ეს იყო ნაყინსავ ჭამ შუა იტალიანოში.
მაგით ვარიაციები კი, ფაქტიურად კი მანამდეც გადამიღია რაღაცები, მაგრამ უფრო ნაყინის ვიდეო იყო პოპულარი. შენ ჭამდი თუ შენ რომელიმე პერსონაჟი? დათუნა ვიყავ. პერსონაჟები როდის დაამატე? პერსონაჟები დავამატე სრულიად შემთხვევით, ეს ნონა პერსონაჟი ეს ცნობილი პერსონაჟი როა, ხალხს რო უყვარს, მე უკვე აღარ მიყვარს, მე ზიზღება ეს პერსონაჟი, იმიტომ რომ რეკლამები რომ აქვს და კომპანიები მეხმიერებიან ნონას ითხოვენ და მე თვითონ ეს ნონა გავაუქმე. მეთქი აღარ მინდა ნონათი აღარ დავარეკლამებ თქო და ბოლო პერიოდში საერთოდ აღარ ვარეკლამებ ნონას პერსონაჟით. მაგრამ ნონას პერსონაჟი არის ჩემი ერთ-ერთი ნაცნობი ადამიანი რეალურად, რომელსაც დღემდე არ იცის რომ ის არის. მოდი გავამხილოთ საერთოდ. ვერანაირად, იმიტომ შენი დიდი ხათრი მაქვს ლევან, მაგრამ დავარეჯექტოთ ეს. არ მოყვება კარგი ამბავი. მეზობელია თუ ნაცისა? მეზობელი. ანუ ერთია თუ ისეთი. ერთი. სახელმწიფოებია აქ? არა. ანუ ჩვენ უკვე ვიცით ვინც არის და თქვენი დარდეთ. კარგი, ამოვიყოთ შემდეგი. ხო. რავი, კიდე რომელი პერსონაჟი ის ბერას ფანი როა. თეკლა? ავიგიშდე. ეგ ჩემი საყვარელი. ეგ იმას გავს, ხო? ეს კაც რო აჩერებენ, ხო? ეგ არის, კაც რო აჩერებენ. მეტროსთან. ბესიმ ბერას. ეტა. კი ბატონო, მაშინ ისაკაშვილ მოკოდეს. სურობჯანი, მაგრამ მე შეტახს. და კიდე მიყავს თეკლა. თეკლა ხო. გაუბედურებული გოგო სიყვარულისგან დაჩაგრა. ის ფილტრებით რო წამოგვეწია, როგორ დააკვდა? აბა, კი. ეგ ფილტრი, ეგ პერსონაჟი ვაფშე სულ შემთხვევით გამოვიგონე. გამოიგონე კი არა, მანამდე თათია სულაშვილი აკეთებდა კომედი შოუში ნაცემი შეყვარებულის პერსონაჟი და სხვა შორის ვთქვით. მინას მაგრად გავს თქო. არა ჩხობათ, მაგრამ ის თათია სხვანაირად ლაპარაკობს. არა გაგა, მაგრამ მე აქ თეკლა უფრო აი გამუშტერებულია უფრო. ჩაგდებინას კებინეს აგიდებ, ყველაფერს ჩავდებ, ბებეჩი ახალ ბინა მიყიდა. აი ნახე, ესე რო ლაპარაკობ და ყველაფერი რო ისმის ძალიან რთული გასაკეთებელია. ხო, თან ყურში მაკლია ცოტა და ეხლა კარგად არ მისმენ, მაგრამ ვიდეოში ხმას უწევ ხოლმე და კარგად ესვის. გატიტრეს იყო, ჩო. ხო. და კიდე არის რომელი პერსონაჟი? ნონა კიდე არსებობს, ეხლა საერთოდ აღარ არის? როგორ არ არის ხანდახან არის, სხვა გზა არ არის. მაგრამ იშვიათად ხდება. იხდიან და ხანდახან არის. სხვა გზა არ არის. რამდენი გამომწერი ყავს ახლა TikTok-ზე? TikTok-ზე მყავს 614,000. მაგაზე მეტი ყავს საქართველოში ვინმეს? კი. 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 ოდარ მახსოვს ვის და არ დავარეკლამოთ. დათუნა გამოიწერეთ და ჩვენ აქ YouTube-ზე და აქ მოვიდნენ და შემდეგ დარეკლამდებიან. აბა გაბედეს და მოდით. საბედეს გავუწერი პოსტ TikTok-ზე. და 600 რაღაცა YouTube-ზე და 600,000 რაღაცით დავარეკლამებს დათუნას. შენი პერსონაჟები ისეთი პოპულარულია, შეიძლება მალე საკუთარი ID ბარათები დასჭირდეთ. ვინ არ დაიჩიპება და არ მიიღებს მხეცის ნიშანს. რა თქმა უნდა, ნონა. აი რა რეაქცია ექნებოდა? ხო, როგორ გაიგოს რომ ID ბარათი აქვს შესწრული. მამაოს დაურეკავს ეგრევე. დაურეკავს. მამაოს დაურეკავს, კითხავს. როგორ მოვიქცე მამაო? მე მეზობლის ხალებსაც დაიბარებს, ფიქრიას დაიბარებს პირველ რიგში და ფიქრი შენ ხო რა გიღიაო და არავის ეთქვის მე არც აიღო და მოდი ერთად ვიბრძოლოთ ამ სატანიზმსო და რა ვიცი, მამაშალვას დაუჯეროთ. ქმარი ხვიჩა აიღებს. ცოტა ისეთი კაცია რა. სამსახურში მოსთხოვეს. სხვა გზა არ ქონდა. ეს ყველაფერი სპონტანურად მოიგონე აი ეს პერსონაჟები თუ დაჯექი იმ ფიქრო? არა, ზოგადად არ ვფიქრობ, არც ვჭდები, არც სცენარს ვწერ. ბევრს არ ჯერა ხოლმე, რომ სცენარს არ ვწერ. უბრალოდ ვთავ კამერას და საუკეთესო მომენტებს ჭრი. რეკლამებზეც რომ მივიდივარ ხოლმე კომპანიებთან, წინასწარ ხო უნდა ეხა კომპანიას ბევრს რომ აი სცენარი დაახლოებით რომ გითხრა, არ ვწერ. უკვირთ ხოლმე, აბა როგორ გადავიღოთ რაღაც, მაგრამ თუ მოგწონთ მეთქი ჩემი მიმართულება და მოკლები ხართ, მენდეთ. იმისთვის რაღაცა მიყავს, მაგრამ ხო. ხო. ეკმაყოფ. ისე უკმაყოფილო სხვათა შორის არასდროს ყოველთვის კმაყოფილი რჩება, ცუდი გამოხმაურება არ აქვს ხოლმე ვიდეოებს. ზოგადად მეც პასუხისმგებლობით ვუდგები, ძალიან მირჩევნია პირველ რიგში ჩემთვის იყოს კარგი ის ვიდეო და მე კომპანიისთვის, იმიტომ რომ მე არ გამოვშდე ასე ვთქვათ ისეთი, რომ მოვიშორე ეს რეკლამა სიტყვაზე რაღაც ფული ავიღე, წამოვედი, ეგრე არ მიყვარს. საქმეს ვაკეთებ გულით, სულით. კარგად ვუდგები ყოველთვის და მეგობრები რო არიან ხოლმე შენს ვიდეოებში, ეს მეგობრული დახმარებაა? მე და თათიას გვითხოვენ ზირთადად, ხანდახან მე და ციაკოს და ასე შემდეგ. და რაც შეეხება ბავშვებს, რომლებიც ჩანან ჩემს ვიდეოში, რომელიც ძალიან გიყვარს ვიდეოში. ხო. ზოგი ჩემი ძმაკაცის შვილია, ზოგი ჩემი მამიდაშვილის შვილი, ნათლული და ასე შემდეგ, რომელიც საჭიროა
იმ რეკლამის ის ბავშვები რა ბენეფიტებს იღებენ ეს მაინტერესებს. პატივს ვცემ რაღაცა სულ. რაღაცა პატივს ვცემ. ბავშვებისთვის ფული არ შეიძლება. მშობლებისთვის. ხო, რაღაცა არის. კარგი, არ ჩაუწევთ ადამიანს ჯიბეში. არა. რამდენი გიგია ყველაზე მეტი ანაზღაურება? არ ჩაუძრო ჯიბეში. ერთ გადაცემაშიც თქვი 7. 7.000. და ის რეკლამა იყო. უძრავი ქონების. სახსხით და ვირმე და და გაყიდა. მართლა? და პროცესში ჩაგვსა. თუ გაყიდა გეკუთვნოდა. ისე ბროკერობა გამოგივიდოდა ალბათ მაგ პერსონაჟებით და მაგ ძალიან დიდი ფული იშოვება. ხო, მაგრამ არ მინდა. ხო, მოგწონს. რაც გინდა ღმერთმა არ მოგწეს. გასაკეთების მომწონს და აი ესე კონკრეტულად ეს მაგ მიმართულებით. თუ გაგიჭირდა ეგ შანსი უბრალოდ არსებობს. ერთ კითხავ, კომედიშიც რო ხარ. ხო. აი რა განსხვავება არის, როცა აი TikTok-ზე რასაც აკეთებ მაგისგან. ნიკიტოს სცენარია რაღაცა და უფრო მსახიობი ხარ. დიდი გამოცდილება არის ეგ ჩემთვის. სრულიად განსხვავებულია. ყველანაირად კომედი შოუს გადაღება TikTok-ის გადაღებასთან. და იქ უფრო მეტი შრომა მიწევს, სცენარის სწავლა მიწევს, სხვისი სცენარის უნდა იცოდე და ვის მერე რა უნდა ვთქვა, ის უნდა ვიცოდე და რა რეაქცია უნდა მქონდეს და ცოტა განსხვავებული. მარტივად აგითანხმეს? კი. სხვათა შორის ზაფხული იყო. ზაფხულის მცხუმარე დღე. შემეხმიან ასე ვთქვა, შენი ვიდეოები შემხვდაო და ძალიან მინდა რომ მოხვიდეო ერთთვიან საცდელზე. სტაჟიორად? მივედი და ერთი თვეც არ დაჭირდა. ცდელობა. მაგრამ მე ქვეყანას გაუჭირდა ოპო არხებს და დღემდე ხარ სტაჟიორი სავარაუდოდ. არა უშავს. მე მაინც მიყვარს ჩემი კომედი შოუ, ჩემი შაბათის შოუ. მან შენი საყვარელი პერსონაჟი, კი არა და შენ რაც გააკეთე ეგ პერსონაჟი. შენი პერსონაჟი. მან არის ერთი პერსონაჟი, რომელსაც TikTok-ზე არ ვიყენებ, მაგრამ ხალხს ძალიან უყვარს. ვაკელია, ეს ვაკელი ტიპია. კულალება, სუპერდა. ხო, კარგია და შენ ხასიათში ძალიან ზის. ხო, რაღაცა ისე. მე ჩემი საყვარელი კადრია თათია სულაშვილი, რომ ტაფას გიტყავს კბილებში შემთხვევით. აი, მე ეგ იყო ეგ სკეჩი არის საოცარი სკეჩი. მან უამრავი რაღაც მოხდა ისეთი გაუთვალისწინებელი და მან ორი ეგეთი შემთხვევა იყო, თავშიც ხვდება ვიღაცას, ხო? არა, ფეხი უცურდა და წაიქცა. ფეხი აუცუ მაგ სკეჩში მოხდა, ხო, აი ესეთი უცნაური რაღაცები. მე არ გავჩერდი, გადაღება არ შევწყვიტეთ. არც გავხსინები. ის გარეშე გავაგზავნეთ გადაღება. აი აქ მომხდა. არა უშავს. ხდება ხოლმე? კი. თამარ ლეკოშუნა ჩამარტყა ერთხელ თავში, ისე მწარეთ ხელი, რომ დედას გეცები 2 კვირა მტკიოდა. 2 კვირა, ვინც რაღაც გაჟონვაც მაქვს ახლა. რასაც ჭამენოდარი იტანდა მაგის მერე. ორგანიზმი გორჭამეტრია. თურქეთში უნდა წავიდე ერთი. კონტროლზე. კარგი. შემდეგი. დააბარტერე თურქეთში გამოკვლევები. ბარტერზე მუშაობ? თამაში ჩათლახი. კი, ბარტერზეც მუშაობ გააჩნია რა, რას თავაზობენ ბარტერ. შაურმას მაგალითად. თაგო ერთი წუთი ვლაპარაკო. მოვიტანე. კაი, თავიდან წაიკითხე ფურცელი. რა იყო რა, გავედი კადრიდან ავიღე. ერთი წუთი აცადე. ვაიცადე. შემდეგი არის თამაში ჩათლახი. იცი? არა? ეხა გაიგებ. არ დაარეჯექტო ძალიან სასწაულია. შეიძლება? კი. რა ხდება? მოკლედ რო გიხსნა, ეს არის კარტები, სადაც არის მიმოწერები. ჩათის დროს რა. არის ჩათლახური, იმიტომ არის რომ შეიძლება ესეთი გამოვიდეს ბილდ სიტყვა ან ასე შემდეგ. დაახლოებით ვიცი ხო, მე ერთხელ მითამაში. კი, იდეაში ძალიან სახალისო გამოდის ხოლმე და მე დავარიგებ ხა. ამ მონაკვეს 18+ არ დავადებთ და ბავშვები მოერიდეს თქვენ. პირდაპირ მოერიდეთ ბავშვები რა, აღარ ისეთის არაფერი არ არის. სკანდალური სახელი აქვს ალბათ უფრო. კარტებს დავარიგებ, ხა წესების მიხედვით რამდენი უნდა დავარიგოთ და რაღაცა, არა. დავარიგებ ბევრს, რომ ბევრი შანსი გქონდეს, რომ რაც შეიძლება სახალისო ესე დიალოგი ავაწყოთ ჩვენ სამმა. კი ბატონო. ეს კარტები პერიოდულად შეგიძლიათ რომ აიღოთ. ეს უზრდეობები აღარ არის? ზოგი არის. შენ არ მოგი. აურე პარეწყინა. ყველა ჩემთან მოვიდა ლევან. აუ რა არის, უნდა გაგინოთ თუ რა ხდება. ბავშვს მომინათლავ პირიქით. აბა მიგინდა? აი სხვა ვერაფერი ვერ მო. ბავშვს მომინათლავ, თქვენ ხართ რიგში მე-13. მადლობას გიხდით მოთმინებისთვის. ბავშვს მომინათლავ. მოიცა, შენ ხო 9 წლის ხარ. მომწონს როგორც მიდის ეს საუბარი. კაი ეს, შენი კაია. კარგი.
Next. შემდეგი რა გვაქვენ? ორსულად ვარ, ახლა უკვე ორი ადამიანი დაგიძახებს მამიკოს. ანუ თვითონ და ის ბავშვი თუ ლეგენდაა. ორსულად ვარ, ახლა უკვე ორი ადამიანი დაგიძახებს მამიკოს. სტატისტიკურად ეგრეა. ორსულად ვარ, ახლა უკვე ორი ადამიანი დაგიძახებს მამიკოს. გამარჯობა, მგონი ნომერი შეგეშალა. მე კურიერი ვარ, აი გუში რომ მკიტრი და ვაზელინი რომ ამოგიტანე. უხერხულია. ორსულად ვარ, ახლა უკვე ორი ადამიანი დაგიძახებს მამიკოს. ასეთ კბილად შეაბერდით ერთმანეთს. მოგწონიათ თუ ყველაფერი. მიმართლებს. კაი კარტი მომდის. შეგვიძლია ავიმატოთ კარტი. არა მეტი. თუ დაგაკეთებთ. არა, კაი რაღაცები მაქვს, просто ვერ დაემთხვა რაღაც. რომანტიკულად გამესაუბრე გთხოვ, თეჩმი მითხარი. თუ ჭამდი შენი დედამო. რომანტიკულად გამესაუბრე, თეჩმი მითხარი. ლიკა გუშინ დამახე დედა, ცოტა ხანი მაინც მოისმენე. რომანტიკულად გამესაუბრე გთხოვ, თეჩმი მითხარი. დაგასწარე პირველი მე ვათავებ. ჩაიწყო კარტები. ატეხილი ვარ და მოგწერე, პრობლემა ხომ არ არის. დაგაჯვი გულზე, მომეშვა. ეს ხომ არ არის პრობლემა? ატეხილი ვარ და მოგწერე, პრობლემა ხომ არ არის. მადლობა, ჯემალი ბიძია. ატეხილი ვარ და მოგწერე, პრობლემა ხომ არ არის. შენი 12 გოჯათი განსხვავებულს დავლებდი. ჩემი ტაქსტა. ეს უკვე ფეტიშია. აუ ცოტა კარტიდან, ჩემერ ძალიან გავიხსნა, სოხებით ამ. მე რატო არ მიელევა? გეღვაწები, არასწორად 2, 4, 6, 8 მაქვს. 12 გელი ვითამაშეთ, უკვე 10 უნდა. რამდენი დაქვს? 2 მომეციო. ისე როგორ დავთვალე ჩემი? ეს აი კარტს რო იღებ ეს. გინდა მოისმინე როგორ ფსამ? აუ, კამფეტივითა. ეს ვითომ ვოის მოусმინო უკვე. გინდა მოისმინო როგორ ვფსამ? ვაუ, ეს რეპს წერ დამიწყიპინდა ძუძუს თავები. ძუძუს თავები ამოებზიკა. გინდა მოისმინო როგორ ვფსამ? აუ, ამოვისუნთქე. მამაო, ქალიშვილობა დავკარგე და რა ვქნა? მამაო, ქალიშვილობა დავკარგე და რა ვქნა? მამაო, ქალიშვილობა დავკარგე და რა ვქნა? აბა როგორ დაგიამო ანდრალექსი გიმყერო? ვაუ, ძალიან მაგარი ხარ, კოცნით ირკმელებში. მამაო, ქალიშვილობა დავკარგე და რა ვქნა? გაგტყიპავ და ყველაფერი მოგვარდება. ოჰო, მამა უნახე რა დღეშია. აუ, ეხლა მან ჩამაგდო, დაგტყნავდით ბაჭიებივით. ბოსები ხომ არ გამოგვეძახებინა? Slay Queen. ხელს დააჯექი დაგიბუშდება და ეგრე დაანწრია. აი, დედასა. რაო პატარაო, დაგიკბინეს ლამაზის ხეული, ნეტავ მეწყოღო ვიყო. შენაირი მყავდა, მომიკვდა. რაო პატარაო, დაგიკბინეს ლამაზის ხეული, ნეტა მეწყოღო ვიყო. გამომწვარი მაქვს. უი, სასწრაფოდ კარტოფილის კრახმალი. სად? გამომწვრებში. რაო პატარავ, დაგიკბინეს ლამაზის ხეული, ნეტა მეწყოღო ვიყო. რამდენჯერ უნდა მოგწეროთ, რომ ეს არის ბაგაბაღი? ვაიმე, აი რაც ჩა. რომ გნახავ შენს ტრაქს რიკოთის გვირაბს დავამსგავსებო. რომ გნახავ. ნეტავ ტრაკის ნაცვლად დოლი მქონდეს, დაპატა დიპატა. ვიცად. უნდა წავიკითხო, რომ გნახავ შენს ტრაქს რიკოთის გვირაბს დავამსგავსე. მაგარი ყვერება გოგო კი ჩანხარ, მიდი მგელოშებერა. სტრაპორით. რომ გნახავ შენს ტრაქს რიკოთის გვირაბს დავამსგავსებ. პენისოფობია მაქვს. ერთ-ერთი დაგვრჩა? მე 4 გაიგე. არა. კაი, ავიღე. ბავშვის საკვნისთვის მაკლდება 5 ლარი და 2 კვირით ხო ვერ მასისხებ, დათუნა. არა უშავს იდეალური არავინ ვართ. აი მაგალითად შენ ყლე ხარ. დედას არ მოგუტყნავ? ნეტა მამა ჩემი იყო. ცხოვრებაში არ მithქოს ამდენი ცუდი სიტყვა გჯერა. არა. ერთად მეც ძალიან დავიხარჯე დღეს. მანანა შებოზანდარა ლუკას ორიანი რატო დაუწერე?
აუ მე ერთი დამჭა. ეს დამებრუნეთ. არჩიეთ. მანანა ბოზანდარა ლუკას ორიანი რატო დაუწერე? შენში იბრძოდნენ კეთილი და ბოროტი, მაგრამ გაიმარჯვა ყლე. მანანა ბოზანდარა ლუკას ორიანი რატო დაუწერე? გინდა ჩაგბანო? Oh, yeah. გრისი. Safeguard-ი. მანანა ბოზანდარა ლუკას ორიანი რატო დაუწერე? ეხლაც კატამ გადაირბინა კლავიატურაზე შესირო. და სპონსორით მეგობრებო, ძალიან ისეთ მდგომარეობაში არიან. გლახათა ვარ. ძალიან ისეთ მდგომარეობაში არიან, ძალიან აქ თხოვთ. ყოველ დღე დავიღალე და თუნდაც 15 ლარი ჩამეიწყე TBC-ზე და თუნდაც 15 λარი ჩამეიწყე. აღარ შემიძლია, აი TBC, აი თვითონ წამო იმას ვქენ. TBC-ო. მოდი TBC, შემოდი ამ გადაცემაში. კარგი იყო, მე გავერთე. ვაიმე. ეს მე მგონი სახეში უნდა მოკვდეს ცოტა. მე კაი მასიური ხეა. მეტი მუხა. ვითომ მე ნონაცემა შემოდი? ხო. სიყვარულით. პატარა დათუნა კუკიას მისადგომებიდანო. პატარა დათუნა კუკიას მისადგომებიდან, ანუ მანდ ცხოვრობ. არა, ლოტკინი. მე ხო იქვეა. არ არის იქვე მთლად. ო, კაი. კაი, ხო. მანდ ხო გაიზარდა. ლოტკინს ვიტყვი მაშინ მოდი. უთხარი არ არის. კუკიას მისადგომები არის ჩემი ავტორო უფლება. ხომ რა არ ცხოვრობს იქ და? გვერდი კუკია რატო უნდა ვთქვა, ლოტკინელი ვარ ბიჭი. ანუ რამე სხვა ის აქვს? სხვაფშე სხვადასხვა. შინაარსობრივი დატვირთვა? კი. მართლა ციგნები ცხოვრობენ ლოტკინზე, კუკიაზე არა. თაკო მეურვება დაწერო და მე დისკრიმინაცია ციგნების მიმართ თქვა. არა, რატო, ცუდად არ ვიცი. მე კაი მეზობელი ციგნები მყავს მართლა. ცუდად არ ვიცი რა. ცუდად ციგნები არა. თავიდან არ მოიღო კარგია ეს დავტოვოთ და გავაგრძელო. კაი. რადგანაც აქ კუკია წერია, მე რეალურად კუკიაზე არ ვცხოვრობ. ფაქტობრივი შეცდომა არის. ცხოვროს. კუკია, ხო? მათ ხوار ცხოვრობ. არც მახათას ფაზე, არც ივერთუბაში. ა კუკიას ცხოვრობ, მე მარტო სასაფლაო მგონია. ცხოვრობ კუკია უბანი. ერთხელ არ ნამყოფი მაგით არა, მარტო. კუკია არის უბანი. ლოტკინზე დავიბადე, გავიზარდე. ვიყავი მშვიდი, წყნარი, კარგი ბავშვი. მე რა დაგემართა? სულ გარეთ ვიყავი, სულ თამაშობდი, აქტიური ბავშვი ვიყავი, მაგრამ თვითონ მშვიდი ვიყავი. ლაპარაკი დიდად რო გითხრათ, მიყვარდა თქო, ბევრი არა. მიყვარდა მაიმუნობები, ხეზე ძრომიალი, ზღვაზე გაპარო, აი თბილისის ზღვა ხო ახლოს გვაქვს ლოტკინელებს. ზღვაზე ვიპარებოდით მე და ჩემი მეზობელი ძმაკაცები და ქალები. ერთხელაც დავაგვიანე, რო გავიპარე ზღვაზე, დავაგვიანე სახლში და არის უთხრენ ჩემი ეს ბავშვი სად არისო და ვიღაცამ ამბავი მიუტანა ზღვაზე გაიპარნენო. მოვდივარ ზღვაზე, ზღვიდან ლოტკინზე გორებით. და მამა ჩემის ხმა მესმის. ხმელეთზე გეწერდა? ხო, ხმელეთზე. ჯერ ხმელეთზე მეწერდა, სანამ ზღვამდე. ხო და ეს მაიმუნი ბავშვი ვიყავი. სკოლას იქ დაამთავრე. სკოლას ლოტკინზე კი 190 სკოლა. და მე სხვა ჯერის ჯარი დავამთავრე. ჯარი მოვიხადე. როგორი იყო, რომელ წელს იყავი, ან როგორი იყო? 2017 წელს ვიყავი სკოლა, როგორც კი დავამთავრე ჯარში. სად განაწილეს დარაჯად? სუსის ჯარში ვიყავი. პირდაპირ მოდულში. იდექი? კი. მე როგორი გამოცდილება იყო? მქონდა სხვათა შორის. გასროლინეს? კი. წელიწადში ვისროლეთ ჯარისკაცებმა 30 ტყვია. ო. ფევრიარ მოგივიდეთ. ანუ ომი თუ დაიწყო შენ იმედი გვექნება. ომი თუ დაიწყო პირველი მე გამომიძახებენ ვაინი ბილეთი მაქვს. მე მახსოვს სკოლის ან მე-12 კლასში ვიყავენ მე-11-ში წაგვიყვანეს ვაზიანში რა და გამოფენა ქონდათ ჩვენთვის გამოიტანეს რა ჯარში რა იარაღი რაღაც ტანკებიც იყო და რაღაც უზარმაზარი თვითფრინავი არა ვეტმფრენი ალბათ სამხედრო და რაღაცები და ვის კაცი ვინც იყო რა ვიცი კურატორი თუ ვიღაც ქონდა უფლება რა თითოეული იარაღთან მისულიყავით და მოკლედ დაგაგვეტესტა როგორც შესაძლებელი იყო რომ გაგეტესტა და პირველი რაც გამოფრთხილ ის იყო რომ არავის დაუმიზნო სამი კაცი ამოღებული ვაიმეს კაცი და მორბოდა ანუ არც თქვა იყო და არაფერი მაგრამ არ შეიძლება და ერთი უბედურება რაც დამემართა მოგეთ ამ თვალს კარგად ვერ ხუჭავ რა ანუ თვალი ჩამიგარე იყო სამშვები და რა ანუ ამ ბევრი ვერ ხუჭავ სხვათა შორის მე ვამბობ ეხა კიდე შემიძლია რა აი ბავშვობაში საერთოდ არ შემეძლო და დამეჭერნეს რაღაც მუხა არა უფრო თანამედროვე რაღაც ეგეთი რა გრძელი იყო და უნდა გესრო და ვუყურებ და არაფერი არ ჩასქო და ეს გამომწია და მეორე თვალი ეგ გაღილეთ აი მე ხო ეგეთ ბაზაზე ნამყოფი უნივერსიტეტიდან და იყო იმიტირებული შეიარაღებული კონფლიქტი და
ჟურნალისტიკაზე ვსწავლობდი და როგორ უნდა გაგვაშუქებინა, აი ეგ ამბავი იყო და სულ რამდენიმე ადამიანს ჰქონდა იარაღში რეალური ტყვეები, რეალური კი არა ესეთი ხმას რო გამოსცემს რეალური ტყვეები არ ყოფილა. დანარჩენები ესე რომ ჩაუსაფრთებოდნენ, მეორე მტრის ბანაკი და ვინმე თუ გამოვიდა ბაბა და ისინი ვერ ხვდებოდნენ, ხა მოხვდათ თუ არა ეს ბაბა და იქ ვიღაცა კაპიტანი იყო, რომელიც შენ დაწექი, შენ მკვდარი ხარ. არა, ეგეთი არ იყო. ძალიან უხერხული სანახავი იყო. შემდეგი. ხა, შემდეგი არის თუ არა დამოუკიდებელი ლარის გაუფასურება ეროვნული ბანკის მონეტარულ პოლიტიკაზე და რატომ? შეგიძლია დაარეჯექტო, ხო თქვი რეჯექტები მიყვარს, არ მიყვარს მაგრამ. იქნებ უნდა რომ პასუხოს. ვიცი რა არის ჩემ ცოტა ისეთი კითხვა. როგორ გამოცეს პასუხი? იცი რა, მე პოლიტიკა ძალიან მიყვარს, ვუყურებ. ეს არ არის ხა ეს პოპულარული თემა სპეციალურად დავრჩიეთ. ვერ გავცემ ლამაზად. ნიგზიანი ბადრიჯანის ჩელენჯი. ო. შეიძლება გავიდელება და მოვიტანო. აი, მოიტანეთ მართლა. ხო, აბა. გასწავლოთ როგორ ვჭამ? არა. თაკვაგიხსნის წასად. აი და. აქ არის სამი ნიგზიანი ბადრიჯანი, სხვადასხვა ადგილას შეძენილი. მან გემოზე განსხვავებული უნდა იყოს ასით და რიგით. შენი დავალება არის, რომ თითოეულს რო გასინჯავ, შენი რომელი პერსონაჟი რა სიტუაციაში შეჭამდა მაგას. ანუ შეიძლება ვიღაცის მდიდარის სუფრაზე მოხდი თუ გემრიელი ან რაღაც მაგათ გემოს მიხედვით რამე ისტორია რო. ხო, მოკლედ, მაგრამ სამი სხვადასხვა გემოა თუ რა იგულისხმება? კი, სამივე სხვადასხვაა და რომელიც უფრო მოგეწონება თუ გაარჩევ, ეგეც საინტერესოა. ახლა გავსინჯოთ ნიგზიანი ბადრიჯანი. და ვნახოთ რა ხდება აქ შიგნით. მე ხელით მიყვარს პური უნდა გქონოდათ წეს. ой, მართალია. აუ ისე პურს ჩადებული ბადრიჯანი მაგარია. გონებაში იყო პური და დამავიწყდა მე. რაღაცა უცნაურია. ვაიმე. თუ მეშლება. აი ეს ყველა გავხდები მიხვდები. ეგ ჯობია თუ წინა. რა თხელი ნიგოზია რა არის? ნიგოზი არის რომ ეს მე მგონი მზესუმზი რა. არა. ამ წინა ჯობდა? არა. არა მოიცა. ყველას ერთ გემოზე ვჭამ. მას კარგად აქ შეკმაზული. მაგაზე არ დაენანათ. ეგ რო გეჭამა ქელეხში კი არა და სადაც ჭამ ხოლმე? ხო, ეს იყო ყველაზე კაი. მეგობრებო, ეს იყო ექსპერიმენტი, რომელსაც უნდა ვერ ჩააბარა, იმიტომ რომ ის ორივე ერთი და იგივე იყო რეალურად და ერთში გადაწყვეტა რომ ზესმზირა და მეორეში არა. ალბათ უფრო მეტი იყო. ამიტომაც ვერ ერკვევი ხარ ნიგზიან ბადრიჯანში. დამანებეთ ერთი თავი. არაფერი ექსპერტი არ ყოფილა. ისე არც ერთი არ იყო ფლად კაი. იმიტომ რომ უფრო კარგს ჭამ და ჩემს გაკეთებული. კი, მეც სახლში. ანუ ამ სისქია ბადრიჯანი არ უნდა იყოს ბადრიჯანი, როცა ნიგზიან ბადრიჯანს მივიღეთ. დამანებად გაგიკეთეს. უყურე ამ სისქე, ეს არის უკვე ნაგავი. არ შეიძლება. ბადრიჯანი უნდა იყოს თხელი, ძალიან თხელი, შემწვარი. და უნდა იყოს შიგნით ბევრი სქელი ნიგოზი. შენ თუ იცი რამის გაკეთება? კი, ძალიან მიყვარს კეთება. იცი რა მითხარ? აი ეგეთი ხალხი გინახავს სადმე და მაქედან წამოვიდა თუ თათიას წავერო თუ ნახავს მაგ დროს უფრო ჩემი და იყო და თათიას შეხედულებები ძალიან ემთხვევა ერთმანეთს. იდეებიც ერთნაირი გვაქვს, აი გუშინ ახლა მაგალითად რო დამირეკა, ორივე ფიქრობთ რამე ახალი გადავიღოთ ისეთიდან, რომ გავერთოთ ჩვენს რაღაც მაყურებელს ახალი შევთავაზოთ და უსებ ერთმანეთს ვასწრებთ თქმას, რომ ჭირისუფლები. და ახლა დაგეგმილი გვაქვს, რომ ჭირისუფლები უნდა გავაკეთოთ ამ დღეებში. აი სამძიმო. როგორ წყვეტთ რომელი დადებს? კოლაბორაციას ვაკეთებთ ხოლმე Facebook-სა და Instagram-ზე და TikTok-ზე მევდები. ხო, შეარი აქვს ხოლმე მე მგონი ორივეს აკაუნტი ჩანს. ხო, ძირითად შემთხვევაში მევდები. TikTok-ზე. და რეალურ ცხოვრებაში მეგობრობ ჩვენ თათია? კი. ახლო მეგობარი ჩემი საუკეთესო ერთ-ერთი. სამსახურში მართლა დაყავ ხარ? კი. კი, მართლა დავყავარ, მართლა გამომივიდის ხოლმე. გლდანიდან ჩერეზ ზღვით ლოტკინზე და ვაიმე, რამდენი საწვარებ, რა უხერხულია დათო. ჩემო კარგო. თან სად მუშაობს თქვენ? მეც პატივს ყველაფერს ვარ მოყვები. ლოტკინდა სადად იხარ ეხა მე? დათუნა ის ჩამირიცხე, დათუნა ის ჩამირიცხე? დათუნა ის ჩამირიცხე, დათუნა ის ჩამირიცხე. არა. თენე. არაფერს. კარგი. არ ვთხოვ არავის არაფერს. აბა ეს რა არის? შენი გმირების ფრაზებიდან რომელი გახდა შენი რეალური ცხოვრების catchphrase? რამე catch თუ გადმოვიდა რაღაც რასაც შენ ციყენებ. კი. მოიცა სხვათა შორის ნონას პერსონაჟიდან გადმომიტანია ნონას რაც ყარებია. მის რეალურ ცხოვრებაში შემყარებია. ნონას ხვიჩა უყვარდა და მე სხვათა შორის პანაშვიდებზე არ დავდიოდი და ნონას პერსონაჟმა შემოყვარა სიარული პანაშვიდებზე.
მართლა? რატო? ინსპირაციას იღებ? ბებია კაროჩე მამაჩემი ამერიკაში 10 წელია უკვე და მამაჩემი სულ ხერხულში მაყენებდა რომ მე რაც წავედიო ამერიკაშიო არც სამძიმარზე დადიხარ არავის პანაშვიძე არ დადიხარ და როგორც კაცი ესე უტყდებოდა ხოლმე არა და მე შიშარა ვარ რა და რაღაცნაირად ვერიდებოდი ხოლმე არ მიყვარდა ხოლმე სიარული მამაჩემის ხათრით დავიწყე ფულების ჩაწერა და კაკრას აი ზუსტად ნონას პერსონაჟში მაქვს ბევრჯერ გამოყენებული ფულს რო წერ და ერთხელ მივდივარ ჩემი ახლობელი გარდაიცვალა და ფულს მევწერე ხარ თქო ბიჭი ვარ მივედი ხარ მამაჩემის სახელით ვეღარ წერ ჩემი სახელით წერ და დათუნა ტატულაშვილი 100 ლარი და მაგაზე მქონდა ვიდეო გადაღებული ნონას პერსონაჟით რომ ანუ ფულს წერ ვითომ და თან ვილანძღები რომ რა ამბავი ამა თვითონ არ აქვს ჩაწერილი ამდენი და აბაშინელი 60 ლარი ეხლამდე რა 100 ლარს უდრის და ეგ მაგამახსენდა ეხლა ისე რო თქვი რომ მეშინიაო რამე ესეთი კურიოზი ხوار დაგემართა კურიოზი დამმარხნია პანაშვიდზე. კურიოზი დამმარხნია პანაშვიდზე სხვათა შორის. მომკვდარ ვარ სიცილით. აი ხა ნუ სადარბაზოში მე ესე შიგნით? კი. მოყევი და მე მეც მოყვები. ზუსტად წრეზე და ეს შევდივარ თან სხვათა შორის ახალგაზრდა ადამიანი იყო გარდაცვლილი. ხა ძალიან უხერხულია, მაგრამ ისეთი რაღაც არის, აი არ ვიცი პანაშვიდებზე მემართება სიცილი, არ ვიცი, მიტყდება და რო შევედი ახალგაზრდა ადამიანი იყო გარდაცვლილი და უცებ ამიტყდა სიცილი იქ ვინც იჯდა ვიღაც როგორ ესვა მაკიაჟი. მის ახლობელს. და ამიტყდა სიცილი და ეს სიცილი გადავიტანე ტირილში. ვაიმე. უცებ და სასახლეს ხელსვა. აი არ გამა ეხა აი შემრცხვა ეხაც რო გავიხსენე. რა შეგხვდა ხო იმათი რეაქცია მომიყევი შენ ესე ტირი. უეჭველი ძახნე რომ რა გული თყარებია. არა ვერ მიხვდნენ რომ გამეცინა. არა მაგას ვერ როტიროდი რაღაც გაკურებულება არ შემოგხედა ეს ალბათ არა იმიტომ რომ ახალგაზრდა ადამიანი და ყველა ტიროდა ხო ეხ მოიკორე ხო ეს არა დედას გეტყვი არა რასული მე მახსოვს ჩემი კლასელის ჩემს კლასელები ვიყავით და ვისი პანაშვიდი იყო არ მახსოვს მაგრამ რატომღაც ყვავილი მომაჩეჩეს და შენ დადეო და პირველად ვიყავი და ვერ მივხვდი ეს ყვავილისა და მივართვი ჩვენ მისგან ვისთან ვიყავი ვის გამოს ვიყავი აა მე მის ვარგოს მიაჩვენა კუბოს და ჰონდა და აუ ის ხოჩას ის კალცა ამო საშინელება იყო სკოლაში ვინმე რო გარდაიცვალა ჩემ კლასელებს ყოველთვის არ ვიცი რატო მირჩევდნენ მე უნდა მჭერო და ვენოკი და წინ მივდიოდი მე ლამაზი ბავშვი ვიყავი თქო იმით ის რო ქვია ბავშვობაში კიდე ჩემობაში ვინმე რო გარდაიცვალა და ფოტოს მემაჭერინებდი სამი ვუხდებოდი თუ რა ხდებოდა და შე რო თქვი რომ პანაშვიდებზე სიარული არ მეყვარდა თუმცა მე ვიყავი ძალიან მეტი ჩარა ბავშვი და ერთხელ ვარ ნამყოფი სამსაუბრ ისტორია ჩემ ბიძაშვილის რომელთაც რჩებოდი ხოლმე ანუ 11 წლის ვარ დაახლოებით 12-ის ჩემ ბიძაშვილის მეზობელი გარდაიცვალა რომლის შვილსაც ვიცნობდი და გადავწყვიტე რომ უნდა ავსულიყავი ამ კაცის პანაშვიდზე და აზე არ ვარ რა ხდება მაგას წრე უნდა დაარტყა თან ძალიან რელიგიური რაღაცნაირი ბავშვი ვარ და ვიცი რომ ღმერთს ამითარი ეტყობა ეხა 3 წრე უნდა დავარტყა შევდივარ ამ წელს ძალიან ბევრი ხალხი შემოდის პარალელურად და მე ვიწყებ უკუღმას წრის არტყმას და ვარტყავ 3 წელს ამ როგორ მიყო და მე ამდენი და ვიკითხე ძალიან შემწხვა რომ მივხვდი რაღაც არასწორად ვაკეთებდი აშკარად მეთქი ეს ხალხი რატომ მედება ფეხებშთან გავღიზიანდი და რო გავჩერდი მიცვალე ისა ჭირის უფასთან გავჩერდი და სალმუნების ადგილებს უნდა წავუკითხოთ ხო აუ აი მართლა ეგეთი ბავშვი იყავი მეტი ჩალა კანონები გაანაწილე ხო მეცხრეს მეკითხულობა და იქ მე როსაც სალმუნებს მაკითხები მომარიდეს ამ ხალხს მივხვდი რომ ცალკე ოთახში ვკითხავ სადაც იყვნენ ოჯახის წევრები და ჩემ ბიძაშვილის ვისი მეზობელიც გარდაიცვალა და ლაპარაკობდნენ ქელეხის სუფრაზე და მე ვკითხულობ და ვერევი რა იქთებზე არა ყველაფერში წვირის ყოფდი ხალხი ცოცხალი ეხლა რო ბაქსედება ისე ცხოველი ნეტა რას ფიქრობენ ჩემს აი ხა მე გამახსენდა კანონებზე მეც ანუ რაღაც პონჩი ხო მეტი ჩარო მეც ვიყავი ანუ ვინმე ახლობელი რო გარდაიცვლებოდა 13-14 წლის ვიყავი მითი კანონები აუცილებლად სულზე რაღაცა და გამიგნაწილებდით ამ კანონებს მე რომელიღაცა კანონი შემხვდება და არ ვკითხულობდი რეალურად ჩუმად მეტა ის საწყალი სად არის ცხონდა შენ ზიდიზა იყოს იმის კი არა საერთოდ ვკითხულობდი ხოლმე მე რომ კარგად ჩასულიყო რა კაი ბავშვები იყავით კარგად ვიჭორავეთ სხვა შორის ხედი აი რო ჭამე გასა რა პატიებდი საყვარელ დამკვეთს სხვათა შორის მე ძალიან კეთილი ვარ
ყველაფერს პასუხი არ გაქვს და არ ეჭექთე. მომას როგორ უნდა რომ დავძაბო? იქ მაინტერესებს რა ხდება. კაი ხო. რა მხელა ფურცელია. თქვენ მიდით დათუნასთან და ყველაფერს. არ ვიცი, ბერთან რა ფურცელია, ეთაკობ. ინფლუენსერ კომედიანტი რომ არ იყო. სად იპოვიდი შენს თავს? ა. ვენახში, ბ. პოლიტიკაში, გ. კინოში, დ. ჯაკუსში, ე. ქელეხის სუფრაზე. სად აღარ მიმუშავია? აი სად აღარ მიცდია, აი სანამ ეს ინფლუენსერობა მოვიდა და ჩემამდე, მოდი დავიწყებ ჩამოთვლას. მიმუშავია თონეში, მიმუშავია PSP-ს საწყობში და ვცლიდი ტრაილერებს, თან გადასხმების ტრაილერებს, გადასხმები რომ მოდის, წარმოიდგინე ის უფრო მძიმეა, ის შიგნით სითხეა. გადასხმების ტრაილერებს, მე რომ მუშაობდი კონსულტანტად ბავშვების ტანსწრაფების მაღაზიაში, მე რომ მუშაობდი სადაზღვევო კომპანიაში, მე რომ მუშაობდი, კაროჩე ძალიან ბევრგან. მაგით უკვე ეგეთი მრავალფეროვანი ის და პერსონაჟები. ანუ ვერ პოულობდი ჩემ თავს ვერსად. ვერ ანუ იქ როგორ უნდა გეპოვე ხა შეიძლება. ხო, აი ძალიან ისე ვიყავი რა, აი რაღაც ჩაკეტილი ვიყავი, ისო წესები, კანონები იქ ფეხზე უნდა იჯდე და არ ვარ ეგ ტიპი. დროს მიდი ამ დროს წამოდი. მე რო ინფლუენსერობა რო ჩემამდე არ მოსულიყო და TikTok-ი. მართლა ქელეხებში ვივლიდი, ალბათ უსაქმური ვიქნებოდი საბოლოო ჯამში. ან ცუც სამსახურში ვიმუშავებდი, სადაც არ დამაფასებდნენ და გასვენებებში მომიწევდა სიარული. სასაცილო კითხვა იყო და მეტირება ეხა. ამეტირა. ქელეხის სუფრებზე ივლიდი თუ იქ იმუშავებდი სუფრის გამშლება. იოლად ხონა გავსულიყავი რაღაც იქ მეჭამა. ქელეხებში თუ გაქვს რა ფავორიტი კერძი? ქელეხებში სხვა შორის მიყვარს სულგუნის ფურცლებში ნადუღი. ძალიან მიყვარს კი. მე მიყვარს ქელეხის ლობიო, აი რაღაც სხვა რა ლობიო. თან მივაკვირდები, იცი რა აკლდა, სად რომელ ქელეხში უფრო კარგი საჭმელი იდო და იმათ გვარში რა კარგი საჭმელი იდო, ამათ გვარში რა თუზი საჭმელი. ეხა სტატი ხარ? ხო. ოდეს მე ეგ განცდა მართლა ქონია რომ ქელეხში რო ჭამ, ის შენ დადებული ფულია და ან ვინვესტი ვისაუბრებ. არ ვიცი რატომ, არა სხვათა შორის ქელეხში აი დასაფლავების მერე მადამ ეხსნება. აი სასაფლავდა რო დარბაზში მიდიხარ ხო, იცი აი იცი როგორ მშივდება. აბა ხა ტირილი და სიცილია ალბათ მართლა ეგ ნათქვამი რომ მიეგებება. ისო სერიოზულად ცნობაგენ. რაღაცა ცოდვება ხო არის. იხდება რატო გეფარა ეს კუდი კაცო? ცოდვებმა. ხო გითხარით ძალიან ცუდად გამოიყურები მე. არა, საყვალად არის, ბუნებრივია. კაი, ხათრით გადაცემას მიუძღვნი, აა თქვენ გიკეთებთ მიუძღვნას ფექსად გას. შენ როგორც კომფორტულად იქნები ჩემო კარგოთ. ბოლო კითხვა. ხო. ამოვიღოთ შენ მე დამის. თათია სულუაშვილი უფრო მაგარია თუ შენ? თათია სულუაშვილი უფრო მაგარია. და ამას ვაღიარებ ბევრგან ვიძახი ხმამაღლა. აუ ისე მართლა მაგარია, როგორც კომედიანტი ძალიან ეჭია. თან გოგო. ხო. მაგას რა მნიშვნელობა? არა, ანუ იცი რატო ზოგადად იუმორის სფეროში საქართველოში ბიჭები უფრო აქტიურები არიან. იმიტომ რომ ქალების როლს უფრო მარტივად ერგება. ხო და როგორც ქალი იუმორისტი, მართლა კვეთრად გამოკვეთილია ჩემთვის. ჩემთვის. და სანამ გავიცნობდი თათიას, მე ისაც ვაღიარებდი ბავშვობიდან. რომ ჩემი ფავორიტი იყო. როცა ვუყურებდი. კი და თან მე მახსოვს რომ ძალიან დიდხანს არ ქონდა ეს მთავარი როლები რა. და რო არ გაჩერდა და მაინც თავისას მიაღწია, ეგ ძალიან მნიშვნელოვანია. პირველი სკეჩი თათიას. აი ძველი ბიჭის როც რო თამაშობს გოგორვა ტყავის კურტკით და რაღაც. მე მყავს რაღაც სკოლაში რო არიან აი მე არაბიძე რო თამაში წვდა და რამდენჯერმე რო ათრია ეგ სკეჩი გიჟდები 9 ჯერ მაგ ნანახი და კიდე ბევრი არის, მაგრამ მე გამახსენდა. ხო, მე არ ვუყურებდი ესე. არც მე. სკეჩებს დღემდე ახლა უფრო ვუყურებ ხოლმე. აი ჩემ თავს ვაფშე არ ვუყურებ. ჩემ თავს სკეჩებს. მეც არ ვუყურებ ხოლმე, ის უყურებს. TikTok-ს ვუყურებ, მაგრამ სკეჩებს არა. მე ძველ კომედიის როგორ არ ვუყურებ. ხა მაგ დროს მეტი არაფერი არ მქონდა. სიტყვა სკროლის დროს რო შევხვდე ძველი რაღაც კომედი შოუსი ვუყურებ, აი ხო. შემიყოლებს ხოლმე. რამდენი წელია შენ სათათია შორის სხვაობა? მე ვარ 26-ის, თათია არის 39-ის. მიდი და გამოთვალე. და რამე იმას არ გცნობ აი ამას აკობრებ. არანაირად. და სულ დედაჩემ ისე სახის მგონია რომ შენ და თათიაო ერთად გაიზარდეთ. და ხელი ჩაკიდებულები დადიოდნენ. არა, ძალიან დიდი სხვაობა ჩემსა და ჩემ შორისაც მაგდენი წელია პრინციპში. იცი რა არის, შეიძლება სხვაობა ყოფილიყო, მე რო ყოფილიყავით 15 წლის და თათია 25-ის სიტყვაზე, ვიდრე ახლა ალბათ. ძალიან ისეთი ურთიერთობა გვაქვს. ვერ ვგრძნობ მართლა ასაკს. და თათიას რო დიდი შვილი ყავს, მაგასაც ვერ აღვიქომ ხოლმე, მე ჩემ მეგობარს ამხელა შვილი ყავს.
კაი, არა თან მეგობრები ხართ და თან საერთო საქმეს აკეთებთ და ეგ ეტყობა სიყვარული თუ მართლა სიყვარული თუ აკეთებთ, გული თუ აკეთებთ და მე მგონი ხალხიც გრძნობს ამას. კი, დღეს ერთ-ერთი ტოპ დუეტია, ჩემი აზრით. მადლობა. აი რამე თუ ქონიათ ეგრეთ წოდებული კურიოზი ერთად, აი თუნდაც დამკვეთან ურთიერთობებს, რამე უცნაური თუ უთხოვიათ, თუ გახსოვს რამე ეგეთი. თათიას უთხრეს რაღაც თუ შეიძლება. თათი არ გამბიდა მე კითხე. თათიას უთხრეს რომ ეხლა ჩვენო გამოგიგზავნითო რაღაცა კარტოფილიაო, კვების ობიექტი. ამ ხელა კარტოფილია შემწორია შეგინითო სულგუნებით. ხო, რაღაცა რეკლამა ჩაგვიწერეთო. და დაჟე დაუწერეს რა უნდა ახსენოს. ანუ თათი ჯერ არ დათანხმებულა, ეს თქვით რომ ეს არის ეს აქ იმყოფება, ეს იქ იმყოფება და თათი იყო შოკში, ანუ არ იცოდა თათიას TikTok-ი მე გავაკეთებინა და ვერ ხვდება ბარტერი რას ნიშნავს საერთოდ რეკლამა. ბარტერი ეს რატომ ეს უეჭველი ხა უნდა ვჭამო? ეხლა ამებს რო გამიწევ, უნდა ვჭამო და ვიდეო ჩავწერო. კი, არა. გოგოერთი. ბარტერზე ჭამდა იმ კარტოფილს. ხო, ანუ იმათ უნდა კომპანიას რომ ეს კარტოფილზე იოლად გასულიყვნენ, თათიას დაედო ვიდეო, გაენახობდნენ, რა ვიცი, ნახევარ საქართველოს და კი არ გაბედო. ეს კარტოფილი როგორი სიმბოლურია? მოჩა კურიოზი? ხო, ანუ ეგ ის რეალურად რა ვიგულისხმე, ის არ იცოდა რა. ბარტერული თანასწორობა. შენ არ ქონია რამე ოდეს. და თუ უნდა დააყენა ფეხზე. ვაიმე, კი, მე მქონია. საშინელება, ანუ რო მწხვენია. არა. ჩემი მეგობარს თაკოპო გველს. ეპილაციის გოგო წერს ვიღაც, ვინც ეპილაციას აკეთებს. გოგო დათუნას არ უნდა მოვიდესო ჩვენთან რა და ანუსი გაიკეთოს ბარტერზე. რატო გადამიწყვიტეს რომ მე ეს ანუსი უნდა გავიკეთო ჯერ მაგას ყველაფერს დავიდავანებო და თან voice მესმის ანუ თაკოს რო ეუბნებ. გოგო დათუნა რომ მოვიდეს ანუ მე მივწერი არ მიპასუხა და ანუსზე რომ მოვიდეს ჩვენთან ბარტერზე. და ეხლა მე რომ მივდივარ წარ. მოგესალმებით მეგობრებო, დღეს მე ვიკეთე ანუს. აუცი მე მაგის რეკლამა გაკეთებული, უშუალოდ ლოკაცია მივასწავლე ბიჭებს, არ შეუძლიათ რომ ანუსი უსაფრთხოდ გაიკეთო. შეიძლება შენ რო არ მიყვედი, მე მომწერე. შეიძლება და მონ არ არის გამორიცხული. შენ ვირად გააკეთა და მე გამახსენდა ერთი კითხვა, რომელიც მაქვს შენთან მიმართებაში დიდად არ შემჩნევი არასდროს ჰეითი, შენ თუ გიგწნია და თუ გაჰეითებენ რა არის ხოლმე მოტივი? ჰეითი არ მაქვს, ნამდვილად არ მაქვს, ესე მკვეთრად არც მახსენდება სიტყვაზე ვინმე რაღაც. ერთად-ერთი იყო, ადრე რო ხალხს აშინებდნენ, ხო იცი აქციებზე ვინც დადიოდა. მაგაზე გავაკეთე ვიდეო რა. და აქეთ დავხსნე და აქეთ ნონას პერსონაჟი დავაშინე, მე კი ვიზო. ვითომ ნონას დაურეკეს. და ნონა მიცნო თავის ახლობელი ვითომ ვინც აშინებს და რაღაცა და მაგაზე მომწერეს პირადში რა. მუქარა და საწყლები. რაღაცა და რაღაცა და ეგ მახსენდება ესე მკვეთრად, რომ ბიჭო წაშალა ეგ ვიდეო და ვიღაცას რო გიგზავნიან წაშალა ვიდეო და რაღაცები ყოფილი. არაზრს წამიშლია ვიდეო. აუ ეხა მაგის გულისთვის დამპლები მაქვს. ხო, ერთი ეგ იყო, ერთხელ იყო, ვიღაცამ კომენტარებში დამიწერა, რომ რომელიღაც ვიდეოზე რაღაც შეურაცხყოფა მომაყენა. ამ ტიპს ვუპასუხე კომენტარებში, არ ვიცი, მაგათ რატომ მქონდა ნერვიული ანთებითი პროცესი რაღაც ნერვებში, მაგრამ ვუპასუხე კომენტარებში პირველად ვიღაცას მეც ვაგინე. ბიჭო წამო ინსტაგრამზეო და მირეკავს ინსტაგრამზე და ავიღე რა ის. ბიჭო წამო ინსტაგრამზე. ხო, ანუ ეს წამო ბიჭო ინსტაზე და ნომერი დაწერე. მირეკავს ინსტაგრამზე, არ ვიცი მართლა ნონა ვეგონე ცხოვრებაშიც, ნონა პერსონაჟი ვეგონე ალბათ და ეგონა რომ ხალს დაამცირებდა თუ რა. ფემიციის ხوارპლი გახდებოდი. ავიღე ეს ტელეფონი რაღაცა ვიდეო თვალი აქვს ჩართული, სადღაც ლომბარდში მუშაობს ტიპი რა. ხო და ბიჭო აი ხლაო აქა რომ ამადამ იმაშიო, ისაო, ესაო და ეხლავეო მოდიო, გამოდიო აქ. კაი მე. აუ და ჩემ დეიდაშვილი და მე ვართ ერთად და იქ ჩემი ბიჭებს მაკაცებს უთხარით რაღაც წავედით ვარკეთი. ნონა მიდის ვარკეთილში. მივდივართ გზაში და ამ ტიპს წერთან მოვდივარ. ბიჭო ვიღაცა მირეკავს. აუ საზღვარგარეთიდან რეკავენ რომ არ წახვიდეთო რაო. არ ნახოთო. იმას დაურეკია რომ მართლა მოდიანო ვიღაცისთვის და საერთოებში ყოლია ეს. სულგეთი სასტავია რა რომ. ხო, რეალურად შიშრები არიან, მაგის მაგამდე მინდოდა მივსულიყავი. რეალურად ეს ადამიანები არიან შიშრები, ჰეითერები. ერთსაც კითხავ და ანუ ეხა ახალგაზრდა, მაგრამ კიდევ უფრო დიდი ხანია რა, რაც შენ თავს შენ თვითონ უვლი და იროდის იგრძენი რომ გაიზარდე და დამოუკიდებლად შეგიძლია რომ იცხოვ რაღაც მე მგონია რომ ბევრისთვის ეგ მნიშვნელოვანი ამბავია. სხვა შორის ძალიან ადრე მივხვდი. რომ დამოუკიდებელი უნდა ყოფილიყავი. ალბათ 14-15 წლის ასაკში. კითხობა ეს სამსხურებში გაქნა მუშავარი? კი, 15 წლის ვიყავი სხვა შორის თონეში რომ ვიმუშავე. და დაჟე მოვიტყუეთ 16-ის ვართ, ხო, რომ ოღონდ ავიყვანე. მაგაზეც კურიოზულად ვიხსენებ. მოკლედ
ჩემი ახლობელი მეუბნება რომ თონიში უნდა დაგეწყებინო მუშაობა, იმიტომ რომ ყველა მიცოდა რომ მე მზარეულობა მიყვარს რაღაც და აი ეს ბიჭი დავასაქმოთო და თან ზაფხულია გაგანი. მეთქი ვიმუშავებ ეს ზაფხული რა მოხდა. წავედი დილის 6 საათზე ვარ უკვე თონეში, დილის 6-ზე. ჩაყუდებული. და რამაცვია, მე მგონი გასაუბრებაზე მივდივარ. არა, გასაუბრებაზე მგონი მივდივარ და გაპრანჭული, აი ძალიან ცუდად ვიცვამდი ხოლმე ბავშვობაში, ვკაცობდი ხოლმე და პიჯაკი, რაღაცა წვეტიანი ფეხსაცმელები და რაღაცა მუქარგული ჩუქურთმები რო აქვს ფეხსაცმელს, კლასიკური შავი შარვალი და შევდივარ თონეში და ეს კაცი მეუბნება, ვინც უნდა მასწავლოს ცხობა. აწი უნდა მოხვიდე ხოლმე 6-ის ნახევარზე. იმიტომ რომ ამ დროს ვიწყებთ მოზელვას, რაღაცა და მე გაპრანჭული მივედი 6 საათზე და კი ბატონო გავისაუბროთ მეთქი, აბა ამდენი წლის ვარ მეთქი რაღაც ეს შემიძლია შენ. არა, გასაუბრება არა, ეხლავე ვიწყებთო. და ეს შავები მასწავლე, ეხლა უკვე გაფუჭებულია. შავები ჩევი და გამოვიდა ტეტრიც. სომის საზელი მანქანა თურმე გაფუჭებული აქვს. აი ამ ხელა რაღაც არის გაფუჭებული. და მე უნდა მოვზილო ეს, აი ეს მასა უნდა მოვზილო მე. ბავშვი. კი ბატონო მეთქი, ფული მინდა ხელფასი 10 ლარი უნდა მქონოდა დღეში, ეხლა არ გადავ დილის 6-დან ღამის 9-მდე. 10 ლარი უკვე. ხო და დავიწყეს ხელები ავიწია რაღაცა მომაფარეთ. დილის 6-დან 9-მდე ღამის. დავიწყე ესე მოზელვა რაღაცა, ესე ვურევ და ეს კაცი მაქეზებს ყოჩაღ რა კარგად ზილავდა მეც მიდი დაამატებ თქვენი. ოღონდ სამსახური მქონდეს და ეს ფეხსმელები ახალი ნაყიდი მქონდა და ტუალეტში გავალ მეთქი ვატყუებდი. იმ ფეხსმელებს ვიხდიდი, ვასვენებდი ფეხებს. მე ის შევიდონ აბანახევარი მე შოკი დაამატა და აი ესე ჩემი თავი მე თვითონ დავასაქმე. ისე მაგარი რთულია, მე ერთხელ ვცადე. ძალიან რთულია, ხელები მქონა აი გაფუჭებული. რამდენი ხანი მუშაობ? ცოტა ხანი ძალიან დღეები. კიდე არსებობს სექტორნე? კი. შრომით ექსპლუატაციის უნდა დაიწყოს. კიდევ არსებობს და რამდენჯერაც გავივლი ხოლმე, იმდენჯერ ვიძახი, შენ არ გაიყარე. ერთი დღე ხელფასი. აუ ეხლა კი სისამხევლოდ ყო, მაგრამ ძალიან ტრაგიკული ისტორიაა, საშინელება. კი, მე ზოგადად ყველაფრის იუმორისტულად მოყვება. ბავშვებს არ უნდა უწევთ შრომა ამ ქვეყანაში. ძიმე შრომა. ერთ-ერთ მაღაზიაში კონსულტანტად რომ ვმუშაობდი, დაჯდომის უფლება არ მქონდა 2 წუთით. და იცი როგორ ფეხზე მეძინა ჩვეულებრივ, ეხლა ეს შემეწო. აი რა ხალხო, კონსულტანტები დასვით. ცოტა ხანი მაინც დასვით, კლიენტი არ შემოდის, დალაგებული აქვს ის თაროები რამდენი საათი დასვით. რამდენი საათი? 8 საათი. კაი რა. დედას ვიცავარ. 9 საათი იყო შესვენება. და ის საკუჭნაოსად პატარა ოთახი რო გჩეს ხო, აი ზუსტად მან შევიდოდი ხოლმე და რაღაცა აი ხელა ოთახში რო ჯდები და აი უბრალოდ ისვენება. ცოტა მაგროლში იქაც ხარ ხო კომედი შოუში რაღაცა ექსპლუატაციის ხვერპლი თანამშრომლის საწყობში თუ რაღაცაში მუშაობ მარკეტში. ხო, ცხოვრებაში გადმოვიტანეთ იარა და დაიგიდეთ. დავიკიდოთ და დავასრულოთ. დაცვან ძალიან დიდი მადლობა. პირიქით, მართლა ძალიან დიდი მადლობა. არ ვიცი, ჩემს რამდენ საინტერესო იყო, მაგრამ ჩემთვის ძალიან საინტერესო იყო, იმიტომ რომ აუდიტორია ეგრე არ გიცნობს, როგორც დიდი არ გიც. შენ TikTok-დან ეგრე არ გიცნობთ რა. სხვა გადაცემებში დავდივარ YouTube-ზე. რამოდენიმე ადამიანთან ალბათ სუჯამში მესამე იქნები, ან მეოთხე ვისთანაც სტუმრად ვარ, იმიტომ რომ არ მიყვარს გადაცემებში სიარული. მაგრამ მადლობა მაშინ. ერთხელ შევერ მოვახერხე მოსვლა შენთან, მეორედ უკვე მეთქი რას მოვხერხულია. ძალიან საყვარელი ხარ, ძალიან დიდი მადლობა და დათუნას ვეღარ დავარეკავ, მე ხა მეტი რაღაც დავარეკავ, მაგრამ გამოიწერეთ თუ ვინმეს არ ყავთ გამოწერილი და ჩვენ გამოწერეთს არ დაგავიწყდეთ. იქნება და იქნება. სამშობლო